მოკლედ პირდაპირ უნდა ვთქვათ, რომ კახა კალაძეს ესე საოცარი უნარი აღმოაჩნდა იწინასწარმეტყველოს არჩევნების დღე. სერიოზულად თუ შევხედავთ ამ საქმეს, მართლაც უკვე აღარაფერში აღარ ჩდება ხელისუფლების ქცევა, არ ცენტრალური საარჩევნო კომისიის ქცევაც. ცოტა იმედი მაინც არსებობდა, რომ ამ სამარცხვინო სიტუაციიდან თავს დაიძვრენდა ქალბატონი ჟვანია, თუმცა დღეს რაც ვნახეთ, რომ თან მიეცა მას ხმას, მაინც გავიდოდა ეს გაწყვეტილება, მე იმედი მქონდა, რომ ასე მაინც მიეცეოდა, მაგრამ რაღაც ელემენტარულ სახეს მაინც შეინარჩუნებდა მცირედით მაინც. მოკლედ ფაქტია, რომ 28 არასამუშაო დღეს უბრალოდ 28 ნოემბერს გვექნება არჩევნები. გამოცხადდება ის უქმე დღეთ, მაგრამ რა მინუსებს შეიცავს ეს ყველაფერი, ამას ჩვენ დღეს განვიხილავთ. ვიდრე ამ თემაზე გადავიდოდეთ, მოდით Edison Research-ის კვლევები განვიხილავთ. რომელმაც ასევე ესე მეხსიერება დააკარგვინა. ჩემი აზრით ამან გადაადებინა პირველიდან 7 საათ ამდე ხდომა დღეს თამაშვანიას და როგორც ამბობენ ის ბიძინა ივანიშვილთან იყო, მე არ მომისმენია თამაშვანიას მხრიდან ამის უარყოფა, ამიტომ არავით არ უარყო თვითონ თამაშვანიამ. თუმცა რად გვინდა ამ უარყოფან დადასტურება, როდესაც დღეს ძალიან ნათელია, ხო ყველაფერზე მეტყოლებს ფაქტები და შედეგები და შედეგების სახეზეა სამწუხაროდ. მე არ მომისმენია უბრალოდ თამაშვანიას უარყოფა, თუმცა უფლებას ვიტოვებ, რომ ეს უარყოფა ამ უარყოფაში ეჭვი შევიტანო, იმიტომ რომ როგორც ეკამ უკვე თქვა, ფიცი მწამს ბოლო მაკვირვებს. Edison Research-ი საუკეთესო კვლევითი ორგანიზაცია მსოფლიოში, რომელმაც ეხლა ჩვენი არჩევნების შემდეგ ჩაატარა, როგორც იცით, ამერიკაში კონგრესის არჩევნები იყო, კონგრესის არჩევნების exit poll-ი ამ ორგანიზაციამ ჩაატარა. სწორედ იყო უმძიმესი დაპირისპირება, იცით ალბათ, რომ პროცენტ ნახევარი 2% იყო სხვაობა რესპუბლიკელების და რესპუბლიკელებსა და დემოკრატებს შორის და პრაქტიკულად არც ერთი შედეგი არ გაუცუდებია Edison Research-ს და არავითარ კითხვის ნიშნები იქ ამასთან დაკავშირებით არ აქვს. სამაგეროა ირაკლი კობახიძის, რომელიც პარლამენტის თავმჯდომარიდან კონგრესის თავმჯდომარეობისთვის ებზადება, როგორც ჩანს, მე კიდე ჩემს მხრივ ეჭვი მაქვს, რომ საერთოდ არაფრის თავმჯდომარე აღარსოც აღარ იქნება და თან ეს დრო არც თუ ისე შორს არის. საბედნიეროდ, რა თქმა უნდა. არა, დღეს საოცარი რა. ხო, დღეს საოცარი რამე თქვა, მაგრამ მოდით ჯერ სლაიდები გავიაროთ. პირველი სლაიდი, რომელიც გვინდა შემოგთავაზოთ, ეხება ეგრეთ წოდებულ ყველა ამორჩეველს. ანუ ამ სლაიდზე, რომელიც თუ შეიძლება პროდიუსერებმა რომ შემოიყვანონ, სლაიდი ნომერი 2. ამ სლაიდზე ჩვენ ვხედავთ ყველა ამომრჩევლის შედეგად მიღებულ შედეგს. ანუ ყველა ამომრჩეველი, რომელიც არ პასუხობს, არ არის გადაწყვეტილი, არ მიდის არჩევნებზე, არავის არ აძლევს ხმას და ასე შემდეგ, ყველა ეს ამომრჩეველი არის აქ და 4%-ით ლიდერობს გრიგოლ ვაშაძე. ეს ყველაზე უფრო შორს არის არჩევნო სიტუაციიდან, იმდენად რამდენადაც შეიცავს იმ ადამიანებს ძალიან დიდი ოდენობით, ვინც არჩევნებზე არ მივა და შესაბამისად მათი ხმა ვერ აისახება საარჩევნო შედეგებში. შემდეგი სლაიდი. შემდეგი სლაიდი ასახავს უკვე ალოკაციას, ანუ შემცირებულია სპეციფიური მეთოდით, დამატებითი კითხვების მეშვეობით, შემცირებულია იმ ადამიანების რიცხვი, ვინც ან არ იცის, ან არ პასუხობს და ასევე არც ერთს არ აძლევს ხმას. როგორც ხედავთ, იყო 18 და 10 და ეხლა არის 15 და 8. საგრძნობლად არის შემცირებული და სხვაობა შესაბამისად კანდიდატებს შორის გაზრდილია. გრიგოლ ვაშაძე 41, სალომე ზურაბიშვილი 36%. ცნობილება შეგახსენებთ არის +-1. შემდეგი სლაიდი თუ შეიძლება. ეს არის სლაიდი, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ ცნობილება ოდნავ იზრდება წინა სლაიდებთან შედარებით, აქ გამორიცხულია უკვე ის ადამიანები, ვინც სრულიად გამორიცხულია ის ადამიანები, ვისაც ჯერ გადაწყვეტილება არ მიუღია, ან არ პასუხობს შეკითხვაზე. მით უმეტეს ისინი, ვინც ახლა არ მიდის, ეს უკვე აღარ არის საინტერესო, იმიტომ რომ მათი შედეგი არ აისახება არჩევნებზე. მიუხედავად იმისა, რომ ცნობილება ამ სლაიდში სავარაუდოდ ყველაზე უფრო მაღალია საარჩევნო შედეგებთან, რა თქმა უნდა, ეს შედეგი იქნება ყველაზე უფრო ახლოს და ეს არის 56-44, რაც გვაჩვენებს იმას, რომ მეორე ტურის შედეგად საკმაოდ დიდი სხვაობით, 12%-იანი სხვაობით იგებს გრიგოლ ვაშაძე.
კიდე აქვე უნდა დავძინოთ, რომ რასაც კანონი გთხოვს და გავალდებულებს, თუმცა არავალდებულებს რატომღაც იმედს, როდესაც მათ გამოაქვეყნეს ეგრეთ წოდებული ფსიქოპროექტი ერქვა, ხო? იმის კვლევები, მაგრამ ჩვენ რასაც კანონი გავალდებულებს იმას ზედმიწევნით ვასრულებთ, ასე რომ სრული კვლევა შეგიძლიათ ნახოთ რუსთავის საიტზე, გრაფაში არჩევნები 2018, რითაც ანუ შეგიძლიათ დარწმუნდეთ თუ რამდენად სანდო კომპანია ატარებს ამ კვლევებს. დიახ, შემდეგი სლაიდი თუ შეიძლება. აი ეს არის კითხვები, უკვე აი იმ კითხვებს გაცნობთ, მთავარ კითხვას, რომლის მიხედვითაც ხდება ალოკაცია. ანუ ეს კითხვა დაესვა ყველა იმ ამომრჩეველს, რომელმაც ან არ თქვა ვის აძლევს ხმას, ან ჯერ კიდევ გადაწყვეტილი არ აქვს ვის მისცემს ხმას. და ამის მიხედვით მოხდა აი ამ ჯერ კიდევ ჩამოუყალიბებელი ან უარმყოფელი ამომრჩევლის შეწონვა უკვე და გადატანა რეალურ შედეგებში. კითხვა ჟღერს შემდეგნაირად, როგორი დამოკიდებულება გაქვთ საპრეზიდენტო კანდიდატებთან კავშირებით. შეგახსენებთ, რომ ეს კითხვა დაესვა იმ ამორჩეველს, რომელსაც ან გადაწყვეტილება არ აქვს ჯერ მიღებული, ან უარს აცხადებს პასუხის გაცემაზე და სწორედ ამ კითხვის მეშვეობით მოხდა შემდეგ შედეგების ალოკაცია. გრიგოლ ვაშაძის შემთხვევაში ძალიან პოზიტიურად 7%, პოზიტიურად 51%, ანუ ჯამური პოზიტიური რეიტინგი არის 48%, ნეგატიურად 29%, ძალიან ნეგატიურად 23%, ანუ 52%-იანი ნეგატიური რეიტინგი. ეხლა ნახოთ სალომე ზურაბიშვილის შემთხვევაში იგივე შეკითხვაზე პასუხი 2% ძალიან პოზიტიურად 28%, ანუ ჯამური რეიტინგი არის სადღაც 30%, რაც დაახლოებით 50%-ით უფრო ნაკლებია ვიდრე გრიგოლ ვაშაძის შემთხვევაში, ანუ გრიგოლ ვაშაძის შედეგის 50%-ით ნაკლები, ანუ სადღაც 48 იყო იქ და აქ არის 30. ნეგატიურად 50%-ით მეტი როგორ არის? იმისი ნახევარი, ანუ იმისი 50%-ით ნაკლები, ანუ აბსოლუტურ რიცხვებში 18%-ით ნაკლები, მარტივად რო ვთქვათ. ნეგატიური 38, ძალიან ნეგატიური 22, რაც არის ჯამური ნეგატიური მაჩვენებელი 70%, რაც ძალიან მაღალია. შესაბამისად ალოკაციაც ამიტომ მივიღეთ ამ ხელსაუბრობა ალოკაციის შედეგად. შემდეგი სლაიდი თუ შეიძლება, Edison Research-მა გაზომა ასევე კანდიდატების გარდა სხვა მაჩვენებლებით, სწორი მიმართულებით ვითარდება თუ არა ქვეყანა. რა თქმა უნდა, ეს მონაცემიც გამოიყენება ალოკაციაში, გამომდინარე იქიდან, რომ თუ მიიჩნევს, რომ სწორი მიმართულებით ვითარდება ქვეყანა, მაღალი ალბათობით ეს ამორჩეველი არის ხელისუფლების კანდიდატის ამორჩეველი და ასეთი სულ 17%-ია ქვეყანაში, 10% ან არ პასუხობს ან არ იცის, ხოლო 73% გამოკითხულთა ამბობს, რომ ქვეყანა ვითარდება არასწორი მიმართულებით, რაც ერთ-ერთი სარეკორდო რიცხვია 2003 წლის შემდეგ. ერთ-ერთი კი არა, დანამდვილებით წელს ეს წლევანდელმა წელმა პიკს მიაღწია ამ თვალსაზრისით. შემდეგი სლაიდი თუ შეიძლება. რამდენად ეთანხმებიან საქართველოს მოქალაქეები კონსტიტუციურ ცვლილებას, რომ ეს იყოს პრეზიდენტის ბოლო პირდაპირი არჩევნები. 17 და 27 არის უარყოფითი პასუხი, რაც ჯამში შეადგენს 54%-ს, ნეიტრალური არის 14%, ხოლო ეთანხმება 12 და 10%, ანუ სულ 22%. ჩვენ ვხედავთ, რომ გაცილებით მეტია, ნუ არ იცის 10%-მა ან არ პასუხობს. გაცილებით მეტია იმ ადამიანების რიცხვი და არის ნახევარზე მეტი, ვინც არ ეთანხმება კონსტიტუციაში ქართული ოცნების მიერ შეტანილ ამ ცვლილებას, რომელიც გვართმევს პრეზიდენტის პირდაპირი წესით არჩევის უფლებას. შემდეგი სლაიდი თუ შეიძლება. 72% ქვეყნისა მიიჩნევს, რომ იმ საკითხზე უნდა იყოს თუ არა პრეზიდენტი არჩევითი, ანუ ძველი წესი შენარჩუნდეს თუ ახალი, უნდა ჩატარდეს რეფერენდუმი. ასე მიიჩნევს 72% ამ ქვეყნისა, რაც ასევე უზარმაზარი რიცხვია, ხოლო 11% ამბობს უარს რეფერენდუმზე და 17%-მა კი არ იცის და ჩემი აზრით მთავარი სლაიდი, ასე ვთქვათ, კანდიდატებს შორის სხვაობის შემდეგ, რაც ყველაფერზე პრინციპში სცემს პასუხს, ეს არის ბოლო სლაიდი. დამოკიდებულება ბიძინა ივანიშვილთან. ქვეყნის 50%-ის დამოკიდებულება, გამოკითხულთა 50%-ის დამოკიდებულება არის ძალიან ან უბრალოდ ნეგატიური. 50% ჯამში. 23% ნეიტრალურად უყურებს მას, ხოლო პოზიტიური რეიტინგი არის 13%.
არ ვიცი, არ პასუხობ 14%. 50-13-ის წინააღმდეგ. ეს არის დღეს ბიძინა ივანიშვილის რეიტინგი საქართველოში. მოკლედ კიდევ ერთხელ რომ გავიმეოროთ ნიკა, რომ არეგულირებელი კომისია, ასე ვთქვათ, არ გამოგვეკიდოს ამ კვლევების შესახებ სრულ ინფორმაციას. ჩვენ თქვენ ნახავთ რუსთავი 2-ის ვებგვერდზე, გრაფაში არჩევნები 2018 და აქ მიიღებს სრულ ინფორმაციას Edison Research-მა თუ როგორ ჩაატარა ეს კვლევა და ყველა დოკუმენტი არის აქ ადვერტული. შევახსენოთ მაყურებელს, რომ ეს არის ველი პირველიდან 8 ნოემბრის ჩათვლით, ანუ 9 ნოემბრამდე. შესაბამისად ამ ველში ეხლა თქვენ გაჩვენებენ საიტს, სადაც უნდა შევიდეს. ამორჩეველი რომ ნახოს ინფორმაცია ზუსტად. გმადლობთ. ველი ჩატარებულია პირველიდან 9 ნოემბრამდე, რაც ნიშნავს იმას, რომ ძალიან მძიმე მოვლენები ქართული ოცნებისთვის, როგორც იყო დარბევა რუსთაველის გამზირზე, ასევე ჰაგის საკითხები, 9 აპრილის საკითხები, რაც აი ესე მთლიანად წამოვიდა წყებათა წყება, ეს ძალიან შავი ხაზი დაეწყო ქართულ ოცნებას, ეს ყველაფერი ამ ველში შესული არ არის, ეს არის პირველი 2 კვირის, თითქმის 2 კვირის ველი, ანუ 8 ნოემბრის ჩათვლით, 9 ნოემბრამდე იყო ეს ველი, პირველიდან 9 ნოემბრამდე ჩატარებული. შემდეგი ველის პასუხებს გაცნობებთ და მორიგ ისტორიკას ექნება ეჭვმა ადგილი. ხო, დღეს ესე იგი მეხსიერება არათუ სახე მეხსიერებაც დაკარგა ქართულმა ოცნებამ და საოცარი განცხადება გააკეთა ირაკლი კობახიძემ, იმ ირაკლი კობახიძემ, რომელმაც ამაყად გამოაცხადა პირველი ტურის შემდეგ, რომ სალომე ზურაბიშვილი გავიდა ფსიქოპროექტის, ხო. განამდე კვლევა გამოაცხადა იგივე შედეგი. გამოაცხადა, არა, მე დინარაძე იყო. მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში არჩევნების დღეს ფსიქოპროექტის შედეგების გამოცხადების პატივი ხვდა კობახიძეს და შემდეგ ესე თქვათ დიდი ჩაფლავების პატივიც მას ხვდა და ეს ადამიანი და იმ დღეს ხო, რას ამბობს, ახლა მოდი მოვისმინოთ კობახიძე და მე შევეცდები ავხსნა რას ამბობს ის მე მუნჯის კი მე ძალიან ხშირად მახსენებს და უკვე შევისწავლე მისი ძალიან შეესისხორცეთ ხო ერთმანეთს კი შევისწავლე მისი აზროვნების სტილი რომელიც რთულია მაგრამ ახსნადი ჩვენ ნახეთ ედისონის კვლევის შედეგები პირველ ტურშიც, რომელიც 10 და არა, რომელიც კვლევის შედეგები მთლიანად 10 და კვლევის შედეგები ორივე შემთხვევაში მთლიანად 10 არჩევნების შედეგებს. ედისონის კვლევის შედეგები ორივეჯერ 10. ხაბათ ნუ ირაკლი და ედისონის ერთის 10. ახლა ეს ლოგიკური კითხვა. ჩაუტარებია კიდევ ცალკე კვლევა ამ პერიოდში. ეს რამე შეждდება ახლა თქვენი კოლეგა რასაც აკეთებს. აი პასუხს არ გვაძლევენ, ესე იგი მათაც არ მოწვეთ. ნახეთ, თქვენ სახეს ეს არის ნაცმოძრაობის სახე. ეს არის ნაცმოძრაობის სახე. გეუბნებით, რომ ორჯერ ჩაატარა ედისონმა კვლევა და ორჯერ ასდა ის შედეგებს. ხო? ეს არის თქვენი სახე, თქვენ მიბრუნებთ ის ფაქტს, რომელიც ამასთან არაფერი კავშირში არ არის. რაც შეეხება მეორე ტურს, შედეგებს ვიხილავთ ერთად, როდესაც საარჩევნო ადმინისტრაცია გამოაქვეყნებს ოფიციალურ შედეგებს და ნახავთ ის თუ რა იქნება და როგორ იქნება. ედისონი მოიგითხეთ, რომელმაც ორჯერ დადო გააყალბებული კვლევის შედეგები. 2 კვირის ინტერვალი ჩატარებულ კვლევებში ძალიან დიდი სხვაობა იყო პროცენტებში. ამიტომ მე გამიჭირდება, მე ვერ ვიტყვი რომ ეს ცუდია თუ კარგია, მაგრამ გამიჭირდება თქვა, რამდენად მაღალი სანდოობის არჩევნებია მაღალი სანდოობის. ნუ გაცლებთ უფრო ადეკვატური იყო ახლა რა თქმა უნდა სერგეენკო. რას იძახის მოკლედ ხო, ესე მუნჯის ენა დედამიწის. სამი იყო ჯერ ერთი კვლევა, ორჯერ არა. მესამე კვლევაზე არ თქვა ცდა, იმიტომ რომ ის პრაქტიკულად რას იძახის? ანუ ჩვენ ჩავატარეთ კვლევა სექტემბრის დასაწყისში, სექტემბრის ბოლოს და ოქტომბრის დასაწყისში. ის იძახის რომ პირველი ორი ტალღა სექტემბრის დასაწყისში და სექტემბრის ბოლოსი 10 და არჩევნების შედეგებს. რა თქმა უნდა 10 და იმიტომ რომ სექტემბრის დასაწყისში სხვა მდგომარეობა იყო და მესამე ადგილზე იყო სალომე ზურაბიშვილი, სექტემბრის მეორე ნახევარში სხვა მდგომარეობა იყო. ოდნავ გაიზარდა ზურაბიშვილი, მაგრამ არ მახსოვს მესამეზე იყო თუ თანაბრად იყო იზდა ბაქრაძე და მე ძალიან დაეწია უკვე მესამე ტალღა. ეს არის ლიკვიდური პროცესი, ანუ ვითარდება, განვითარებაში. რა თქმა უნდა პირველი ორი კვლევა 10 და არჩევნების შედეგებს, იმიტომ რომ ორი თვით ადრე ჩატარდა არჩევნებამდე. ერთი
ყველღა და თვენახევრით მეორე. ამას იძახის. კი, ბატონო ირაკლი, გიდასტურებთ აცდა, მაგრამ ტვინი დაატანეთ ცოტა თუ ასეთი სუბსტანცია მოგეძევებათ და მიხვდებით რატომაც აცდა, იმიტომ რომ არჩევნების პროცესი იყო ერთ დღეს, ოქტომბრის ბოლოს, ხოლო კვლევები იყო სექტემბერში, სექტემბრის მეორე ნახევარში და ოქტომბრის პირველ ნახევარში. ასე რომ რა თქმა უნდა აცდა, ბოლო კვლევა იყო 38-ით 32 თუ არ ვცდები ვაშაძესა და სალომე ზურაბიშვილს შორის არჩევნებამდე ერთი კვირით ადრე აი ეს იყო 37-32 ყოფილა და ეს იყო ბოლო და 25 ოქტომბრის ეს იყო ალოკაციის მეთოდით იყო, ოღონდ სრული ალოკაციით ანუ ორ კანდიდატს ვერ დავტოვებდით თავისთავად ცხადია. ეს იყო ისეთივე ალოკაციით, როგორც ახლა არის 56-ით ასე შემდეგ. ანუ სრული ალოკაცია. ანუ ყველა გამორიცხულია, ვინც არ აძლევს, ასე შემდეგ თავს იკავებს და ასე შემდეგ. 37-ით 32 დაждდა. რა იყო რეალობაში? 38-ით 37 სალომე ზურაბიშვილი სასარგებლო თქო ყველამ ვიცით თავისი ახალქალაქებით, წალკებით და ასე შემდეგ. ეხლა საქართველოს ოცნების ამომრჩეველსაც კი არ ეპარება, ეჭვრო პირველი ტური გრიგოლ ვაშაძემ მოიგო და თან არა 1%-ით, არამედ უფრო მეტით თავისთავად ცხადია, მაგრამ exit poll-მა ეს შედეგიც დიდებულად გათვალა და 40% ქონდა ორივეს საბოლოო ჯამში exit poll-ში და 40%-ით. ხო, exit poll-ზე გამოხსენდა. და ხო არ იცი რომ ისევ ფსიქოპროექტს ჩაატარებინ. ანუ exit poll-ი ხო ჩაატარონ. მე რა ვიცი. ანუ არ ჩაატარებენ თუ exit poll-ი კი არა არჩევნები თუ ჩაატარეს ეგეც არა, ხო იმიტომ რომ ანუ Edison Research-ის exit poll-ის იმედზე იქნებენ თუ კიდე ერთ რაღაც ფსიქოტიპის პროექტს ტელეკომპანია იმედის პრობლემაა, რომელიც ყოველი არჩევნების შედეგად იმართავს თავს. მე მხოლოდ მაწყობს და შეუძლიათ გააგრძელონ ხო ტელეკომპანია იმედმა ხა იმაიმუნა სინამდვილეში ვითომ გამოაცხადა ქართულ მოცემს, სინამდვილეში ეს იყო ტელეკომპანია იმედის exit poll-ი ცხადია. ხო უხაძემ რომ მე ამის შემდეგ ანუ შეუკვეთავთ exit poll-ს. არა, რომ შეუკვეთეს მაშინ რა ჩამოუვიდა თუ კაცრავად 11 საათზე გამოაცხადეს ბოლო exit poll-ი და იმის წინა exit poll-ით ნარმანია გადაიყვანეს პირველ ტურში და იმის წინა exit poll-ით 750%-ია იყო ქართულმა ოცნებამ საპარლამენტო არჩევნებში. ასე რომ, იმედი რომ exit poll-ებს აყალბებს ყველამ ვიცით. და რაც შეეხება აი ამ ბოლო exit poll-ს, ბოლო exit poll-ი იყო ტელეკომპანია იმედის exit poll-ი თავისთავად ცხადია და ისინი მიეცემ პასუხისგებაში კომისიის მიერ, იმიტომ რომ პარტიას დაუთმეთ ეთერი და იმან გამოაცხადა exit poll-ი, ამას არ ცნობს ჩვენი კანონმდებლობა, ეს იყო მათი exit poll-ი, მათ ეთერში გამოცხადებული საარჩევნო შედეგი უბნების დახურვების-თანავე. შესაბამისად ეს იყო ტელეკომპანია exit poll-ის ეთერი და ეს გამოაცხადა იმედის წამყვანმა თუ მან რა ქვია პარლამენტის თავმჯდომარემ, ამას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. ნუ მოკლედ ფაქტია რომ Edison Research-ი არის Rolls-Royce თავის სფეროში, ფაქტია რომ ყველა ამ ქვეყანაში ქოცების ჩათვლით სხვა შორის და ეს ზუსტად ვიცი ენდობა Edison Research-ს ელოდებოდნენ ამ შედეგს და იმიტომ აქ ჩამოშლა სრული და რა მოყვა ამას დღეს. ანუ მაგიტომაც დანიშნეს 28-ში რატომაც ოღონდ მე არ ვიცი, რაც უფრო აქეთ იქნება არჩევნები, უფრო მეტად აწყობს სინამდვილეში ოპოზიციას. მე არ ვიზიარებ იმას, რომ ქვეყანა დაიქცა. კი ბატონო, ბევრმა ადამიანმა ხმა დაკარგა, მაგრამ ოპოზიციონერებს მინდა ოპოზიციის მხარდამჭერებს ვუთხრა, რომ ამითი პრაქტიკულად არაფერი არ იცვლება თქვენთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მიხვიდეთ არჩევნებზე და მისცეთ ხმა ისე, როგორც მიეცით თქვენ. ძალიან დიდი უპირატესობა გაქვთ, მაგრამ აი ახლა კვლევებით ჩანს, მაგრამ ამ უპირატესობამ არ მოგატყუოთ. და მოიცა, ეხლა მაინტერესებს, ჩვენ გვახსოვს 2013 წელს დანიშნა არა, ვიდრე ამას იტყვი, ჩვენ ვიდეო გვაქვს თუ არ ვწდები, როგორ ამბობს. ჯერ კახიკალაძე 28-ს და მე თელავში არის საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ 28-ში იქნება არჩევნები. თუ შეგვიძლია კიდევ ერთხელ ნახოთ, დღეს რამდენჯერმე ვნახეთ, კიდევ ერთ გამეორება ცოდნის დედა. გაკეთებული იყო მიზანმიმართულად, რომ რეზოლუცია, რომელიც გუშინ იქნა გაჟღერებული ევროპარლამენტში, ეს გადაეფარათ, თუმცა რამდენად გამოუვადეს არ ვიცი. კვლევებს რაც შეეხება, ეს არის ჩვეულებრივი სიცრუე, მანიპულირება საზოგადოების აზრზე. ჩვენ თუ გადავხედავთ ყველა წლების განმავლობაში, თუ როგორც ხდებოდა კვლევები, რა შედეგებს გვეუბნებოდნენ და აწვდიდნენ მოსახლეობას და რა შედეგებს ვიღებდით არჩევნების შემდეგ. იგივე იყო ამ შემთხვევაშიც. კვლევა გამოქვეყნებული სხვა შორის თქვენს მიერ და ამ კომპანიის მიერ, რომ სალომე ზურაბიშვილი საერთოდ მესამე ადგილზე იყო, ესეც კარგად გვახსოვს, თუმცა რეალობა აღმოჩნდა განსხვავებული და 28 ნოემბერს აღმოჩნდება განსხვავებული რეალობა. რომ მიუხედავად
მოგესალმებით თელავიდან აცუთებში მოძრაობა ნერვულობა რომ ის ნიჭიერი ხალხი ძიღვიძებს იმ გათენებისაც და ისინი კიდე არსებობენ ამ ქვეყანაში თავის დაანონსა საკრებულოს საერთოდ ვაფშე საერთოდ გაკრითო ელიდან რა ქვია ქვეყნიდან ისო ხაბადოს ალობის გასვისებდო მისი განცხადებით რუსეთის აგენტია როგორ არის ხაბადური დაიბადა საფრანგეთში ემიგრაციაში და სალობებია ბატონი დაიბადა საქართველოში გაიზარდა რუსეთში და გრიშაქვია ჯორჯაძის თქმით რომელია ხალხი და რუსეთის აგენტია მეორე ტურში დაუჭიროს ამიტომ მოგიწოდეთ ყველა სალომე მოგიწოდეთ სულ ყველას ყველა ჩემს ახლობელს ყველა ჩემს მეგობარს ყველა ჩემს ძმას და სულ ყველას აბსოლუტურად 28-ში საბოლოოდ უნდა უთხრა დაცვა მოძრაობას უარი ანუ დიდი ხანი ნოემბერს უკვე თელავში ვიღაც რიგითმა აქტივისტმა რომელიც მე ციტირებდა კოცები გადარეულები არიან ჩემს ციტირების ინდექსი არის ძალიან მაღალია ჩემს ციტირების ინდექსი და ჩემი უკეთეს კამპანიას ვისურვებდი ხა ამაზე დაიწყებენ ჩემს ციტირებას ნიჭე როგორ უმასქენი რა ხო მაგაში მეც არ გეთახმები ნამდვილად კაცია და გუნება და გემოვნებაზე არ დავაბე ხო და ბიზნეს ციტირების ინდექსი 11 ნოემბერს უკვე ვინმე არ ვიცი ვიღაცამ არც ვიცი ვინ იყო იცოდა რომ 28-ში იქნებოდა ახლა ერთი კითხვა მინდა დაკისვა 2013-ში სააკაშვილოში დაინიშნა საპრეზიდენტო არჩევნები ხუთშაბათს დღეს რომელიც შემდეგ თორსტები სამოქალაქო საზოგადოების მოთხოვნით გადაიტანა თორსტები კვირას მაგრამ აი ეს უკვე ბოლო არჩევნები იყო მის მიერ დანიშნული მარგველაშვილი ხო რა წარმოდგენ ანუ როგორ გონია იმ დროს ბიძინა ივანიშვილი რა ტიპის განცხადებას გააკეთებდა არ ვიცი არ მახსოვს აი მოდი ხო ერთად გავიხსენოთ ძალიან საინტერესო განცხადება არჩევნების დღე ხუთშაბათი დაინიშნა და აქ ეჭვებია რომ იურიდიულად გამართლებული არ არის საპრეზიდენტო არჩევნების ამ დღეს დანიშნა ეს ცალკე თემაა და ამაზე არ გავჩერდები მაგრამ თვითონ ის ფაქტი რომ ხუთშაბათი თვის ბოლო დღე დაინიშნა საპრეზიდენტო არჩევნების დღედ გასაგებია ბოლო დღე მას აინტერესებდა მხოლოდ რომ გაიხანგრძლივოს საპრეზიდენტო ვადა გარდა ამისა ამ კაცმა აჩვენა თუნდაც ამ ერთ ქცევაში მთლიანად მისი დამოკიდებულება ჩვენი ქვეყნისადმი მისი პატივისცემა მოვლენებისადმი მისი დამოკიდებულება სირთულეებისადმი მან საპარლამენტო არჩევნების დროს მოახერხა უარი ეთქვა ჩვენი ემიგრანტებისთვის არჩევნებში მონაწილეობაზე ახლა 1,20,000-ზე მეტი ემიგრანტი ყავს გარეთ და როგორ მოახერხებენ ისინი არჩევნებში მონაწილეობას არაფერს არ უყურებს ეს კაცი და ამ ქცევით კარგად აჩვენა რომ პირადულის გარდა არაფერს ანგარიშს არ უწევს ეს არის ბიძინა ივანიშვილი ესე იგი შემიძლია ბიძინა ივანიშვილზე თქვათ შემდეგი ემიგრანტი არ წაშალოთ რა გრაფიკა ვკითხულობდი თუ შეიძლება გრაფიკა მაჩვენეთ ესე იგი ბიძინა ივანიშვილმა პრაქტიკულად საკუთარ თავზე რამდენიმე წლის 2005 წლის წინ თქვა ესე იგი ჩვენ გვყავს ახლა 1,20,000-ზე მეტი ემიგრანტი ყავს ქვეყანაში ახლა უკვე მეტი 2 მილიონამდე და როგორ მოახერხონ რომ არჩევნებში მიიღონ მონაწილეობა არაფერს უყურებს ეს კაცი თავის თავზე ამბობს და ამ ქცევით კარგად აჩვენა რომ პირადულის გარდა არაფერს ანგარიშს არ უწევს აი ესეთი თვითაღიარებით გამოსულა ბიძინა ივანიშვილის ეს რომ ბიძინა ივანიშვილს კითხოთ ახლა რომ აი ამ მემაზე როგორ ბიძინა ივანიშვილის კითხვის დასმის შესაძლებლობა რომ მომეც ესე კაი ხა ამაზე ბევრად სხვა რამეებს კითხვა შედეს ქონდა და ნახეთ რაც მოხდა ძალიან მოკლედ ასეთი ამბავია გარდა იმისა რომ ბიძინა ივანიშვილის ესე ციტატა მოვიყვანეთ ეს ამ ციტატა შეგვიძლია დღევანდელი ოპოზიციის ნებისმიერ ესე იგი წევრის სახელი და გვარი მოვაწეროთ მანამდე ასევე ჩდება კითხვა რომ საქართველოს ორგანული კანონი დაირღვა თუ არა შენ როგორც იურისტი რას ფიქრობ ანუ კანონში არის რომ არჩევნების როგორ რა წერია კანონში რომ არჩევნების რეფერენდუმის პლებისციტის დღის უქმე დღედ გამოცხადება არჩევნები გარდა საპრეზიდენტო არჩევნებისა რეფერენდუმი პლებისციტი შეიძლება ჩატარდეს კვირის ნებისმიერ დღეს ანუ კვირის ნებისმიერ დღეს ჩატარდეს ყველაფერი მათ შორის რეფერენდუმი პლებისციტი საპრეზიდენტო არჩევნებზე ექსპლიციტურად წერია რომ უნდა იყოს კვირა დღე უბრალოდ იძახის საარჩევნო კომისია როგორც ჩანს რომ ეს მეორე ტურს არ ეხება რაც აბსურდია ეს არის ისეთი ტიპის დემაგოგია რომ ირაკლი კობახიძესაც შეშურდებოდა თამარ ჟვანიასი მაგრამ ირაკლი კობახიძეს მოფიქრებული იქნებოდა ასეთი
ცინიზმი ქართული ოცნებისგან არ გვიკირს. არ მგონია რომ ეს ცინიზმია. ცინიზმი არის ჭკვიანი ადამიანის ქმედება. ირაკლი კობახიძე უბრალოდ უტიფარია. ცინიკოსებს ჭირდება ტვინი. საერთოდ მე ვარ მაგალითად ცინიკოსი. ჩახკას თავით შეიქო ნიკამ და ეხლა მიხეილ ბენიძე ჩავართოთ ჩვენთან პირდაპირ ეთერში სამართლიანი არჩევნების ხელმძღვანელი. მიშა მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოკლედ დღეს ძალიან საინტერესო პროცესი დავაკვირდით იმ 11 ნოემბრის წამოწდომაზე რომ აღარაფერი ვთქვათ. დღეს ესე იგი დილით დაგვიანონსა შემთხვევით კახაკალაძემ რომ 28-ში იქნებოდა არჩევნები და საღამოს მართლაც ესე იგი საოცარი ახთა მისი წინასწარმეტყველება და თამარ ჟვანიამაც ასე თქვა გითხრა უკვე დაგვიდასტურა ოფიციალურად. რა ჯერ ერთი როგორ შეაფასებ რომ უკვე ხელისუფლებამ ძალიან დიდი ხანია უკვე იცის რა დღეს ჩატარდება არჩევნები რატომ აირჩიეს ეს დღე არჩევნებად რა პრობლემები შეექმნება ემიგრანტებს და ასე შემდეგ და დაირღვა თუ არა კანონი დიახ დავიწყებთ ალბათ იმით რა პრობლემას ვხედავთ რა პრობლემას ხედავთ სწორედ სამუშაო დღეს არჩევნების მეორე ტურის დანიშვნასთან დაკავშირებით. მთავარი პრობლემა არის ის, რომ სამუშაო დღეს არჩევნების დანიშვნა ამორჩეულთა გარკვეულ კატეგორიას უზღუდავს და დამატებით ბარიერებს უქმნის არჩევნებში მონაწილეობასთან დაკავშირებით და საკუთარი კონსტიტუციური უფლების რეალიზებასთან დაკავშირებით. ეს ეხება ორ ძირითად ჯგუფს. ერთი ეს არის, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ემიგრანტები. რომელსაც თავის დროზე ბიზინა ივანიშვილი ძალიან წუხდა. დიახ, ანუ ემიგრანტებისთვის ეს დღე არ იქნება უქმე დღე და თუ ისინი მუშაობენ, მათთვის ჩვეულებრივი სამუშაო დღე იქნება, რაც ნიშნავს იმას, რომ მათ ძალიან გაუჭირდებათ არჩევნებში მონაწილეობის მიღება. ეხლა დღეს ცესკოს ხდომაზე საარჩევნო ადმინისტრაციამ, ცესკოს წევრებმა მიიღეს სრულიად გაუგებარი გადაწყვეტილება და გაახანგრძლივეს ხმის მიცემა საზღვარგარეთ გახსნილ უბნებზე ღამის 12 საათამდე, თითქოს და იმ მოტივით, რომ აი ეს ეს პრობლემა გადაიჭრას, მაგრამ პირველ რიგში გაუგებარი არის საერთოდ ეს გახანგრძლივება, ეს კანონსაწინააღმდეგო არის, იმიტომ რომ კანონი ძალიან მკაფიოდ არის განსაზღვრული, როდის იხურება უბანი და შემდეგ რა შემთხვევაში შეიძლება იქ თუ ვთქვათ კიდევ დარჩენილი არის რიგში ადამიანები, მათ უნდა მიეცეთ საშუალება რომ ხმა მისცენ, მაგრამ არაფერი საფუძველი არ არსებობს იმისა, რომ აი ეს საარჩევნო ადმინისტრაციამ საკუთარი ნება-სურვილით გაახანგრძლივოს და ხმის მიცემა გააგრძელოს ღამის 12 საათამდე, ანუ ამ კონკრეტული გადაწყვეტილების კანონიერება საერთოდ გაუგებარია, მაგრამ ეს გადაწყვეტილებაც კი მაინც არ აძლევს საშუალებას საქართველოს მოქალაქეებს რომ მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ჩვენი მოქალაქეები იქ ამ თუ იმ უბანზე მიდიან სხვა ქალაქიდან, ხო? ჩვენ არ გვაქვს იმის საშუალება რომ ყველა ქალაქში გქონდეს საარჩევნო უბანი და ასეთი პრაქტიკაც არ არსებობს. მიშა, იგივე ხდება შიგნით საქართველოში, არა მხოლოდ დედაქალაქებში. დიახ, არ მესმის ნიკა, კარგად. იგივე ხდება შიგნით საქართველოშიც, მაგალითად ამბროლაურელი ადამიანი, რომელიც თბილისში მუშაობს და ვაჭრობს, იმასაც ზუსტად იგივე ტიპის პრობლემა ექნება. აქამდეც მივალ. ჯერ მინდა რომ უცხოეთზე ფოკუსირდე, აქამდეც მივალ. უცხოეთს რაც ეხება კიდევ ერთი არის ის, რომ ანუ იმ შემთხვევაშიც კი თუ ეს ვადა გახანგრძლივდება, რომელიც ცალკე არის საკითხი საერთოდ კანონიერებასთან დაკავშირებით, მაინც ხშირ შემთხვევაში შეიძლება ბერლინში რომ ვაძლევდე მე ხმას და მე მაგალითად პორტუგალიაში ვცხოვრობდი და ლისაბონში უნდა მიმეცა ხმა, მაგრამ ცხოვრობდი პორტოში და აქედან ჩამოსვლა, თქვა სამუშაო დღის შემდეგ 6 საათის შემდეგ ჩასვლა, სადაც 3-4 საათი უნდა გზას, ხმის მიცემა, შემდეგ დაბრუნება, რომ მეორე დილას ისევ სამსახურში იყო ადამიანი, ეს ფიზიკურად წარმოუდგენელია, ფიზიკურად იმიტომ რომ შეიძლება ტრანსპორტიც კი არ იყოს ასე დროს. ამიტომ ეს ბარიერები მაინც არსებობს და თუ საარჩევნო ადმინისტრაციას უნდოდა რომ ხმა მიეცა საზღვარგარეთ ემიგრაციაში მყოფ საქართველოს მოსახლეობას ღამის 12 საათამდე კი არ უნდა გაეგრძელებინა ვადა, არამედ უნდა დაენიშნა არჩევნები არასამუშაო დღეს, შაბათს ან კვირას, როდესაც ამ ადამიანებს ნებისმიერ დროს, როცა თვითონ გადაწყვეტდნენ დღის განმავლობაში, ექნებოდა საშუალება რომ მივიდნენ და ხმა მისცენ უბნებზე. ეს ერთი პრობლემა და მეორე პრობლემას თქვენ შეეხეთ, ეს არის უკვე საქართველოს შიგნით, საქართველოში მცხოვრები მოქალაქეები, რომლებიც შეიძლება არიან სადღაც რომელიმე დიდ ქალაქში, თბილისში, ბათუმში, ქუთაისში, ცხოვრობენ ამ ქალაქებში, ან არიან სტუდენტები, ან მუშაობენ, ან თქვა დიდი ხანია გადმოსული არიან საცხოვრებლად, მაგრამ მათი რეგისტრაციის ადგილი არის
სადღაც სხვაგან მოშორებით, თუნდაც თქვენ ამბროლაური ახსენეთ, შეიძლება სამეგრელოში მოუწიოს ვიღაცამ თბილისიდან წასვლა, წამოსვლა და ესეც ერთ უქმე დღეზე, იმიტომ რომ საქართველოში რა თქმა უნდა უქმე დღე იქნება არჩევნები, მაგრამ ერთ დღეში რთულია შორგზაზე წახვიდე, ხმამისცე და დაბრუნდე და მეორე დღე სამსახურში იყო და მაშინ როცა ეს უქმე დღეებს ემთხვევა, ასეთ შემთხვევაში უფრო თავისუფლად შეუძლიათ ჩვენს მოქალაქეებს დაგეგმონ საკუთარი ტრანსპორტირება. აი ეს ელემენტარული საკითხებიც კი არ იქნა გათვალისწინებული და საარჩევნო ადმინისტრაცია, რომლის პირველი მოვალეობა უნდა იყოს ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების და რაც შეიძლება მეტი მოქალაქისთვის საკუთარი კონსტიტუციური უფლების განხორციელების უზრუნველყოფა, პრაქტიკულად ჩვენ ნახეთ, რა იყო ამის მიზეზი თქვენი აზრით? გარკვეულ ჯგუფებს ექნებათ ბარიერი. ჩვენ ახლა ნაკლებად გვაინტერესებს პრინციპში ეს კანონიერი იყო თუ უკანონო, ფაქტია რომ მიზანშეუწონელი იყო. კანონიერებასთან დაკავშირებით იურისტები დააობენ. უკანონო თავის მხრივ თვითონ სამუშაო დღეს დანიშნა უკანონო არ იყო ამ ნაწილში, ანუ ამის საშუალებას იძლევა კანონი, საპრეზიდენტო არჩევნების ანუ ხო წერია რომ საპრეზიდენტო არჩევნები მეორე ტური არის, მაგრამ მეორე ტურთან დაკავშირებით სამწუხაროდ კვირა დღეს მეორე ტურთან დაკავშირებით სამწუხაროდ ქართულ საარჩევნო კოდექსში ეს კიდე ცალკე თემა არის ჩვენი საარჩევნო კოდექსი საერთოდ გადასაწერია იმიტომ რომ ათასგვარი ბუნდოვანება არის როდესაც განმარტოთ ამორჩევლის სასარგებლოდ ხო როდესაც ბუნდოვანებაა ნორმაში. რა თქმა უნდა, სწორედ ამას ვსაუბრობ ჩვენს. მეორე ტურთან დაკავშირებით ასეთი საკითხები განმარტებული არ არის, უნდა იყოს თუ არა კვირას თუ არ უნდა იყოს. პირველ ტურზე ეს ჩანაწერი მკაფიოდ არსებობს, რომ კვირა დღეს უნდა გაიმართოს. ჩემი დამოკიდებულება იქნებოდა, რომ მე გავავრცელებდი იმავე სულისკვეთებას, რაც კანონმდებელმა თავის დროზე სწორედ პირველ ტურთან დაკავშირებით განსაზღვრა, მაგრამ ასეც რომ არ იყოს, ისედაც ჩვენი და საარჩევნო ადმინისტრაციის მთავარი ინტერესი უნდა იყოს, რომ რაც შეიძლება მეტ ამორჩეულს მიეცეს საშუალება და გონივრული გადაწყვეტილება, უფრო მიზანშეწონილი გადაწყვეტილება უნდა მიიღოს. რაც შეიძლება ანუ შეიძლება კანონიერი იყო, მაგრამ ხო ან მანამდეც მივალ, შეიძლება კანონიერი იყო, მაგრამ არც ერთი კანონი არ ავალდებულებდა საარჩევნო ადმინისტრაციას, რომ აუცილებლად დღესვე შეეჯამებინა შედეგები. მას შეეძლო გამოიყენებინა სრული ვადა 17 ნოემბრამდე, რომელიც შაბათი დღე არის და შემდეგ დაენიშნა და შეეჯამებინა და გამოეცხადებინა არჩევნების შედეგები და ავტომატურად მომდევნო შაბათ, ანუ 2 კვირის მერე შაბათს იქნებოდა. ეხლა მიზეზებს რაც შეეხება ანუ მე არ მინდა ახლა რაღაც манипуляციებში შევიდე, მაგრამ პოლიტიკური პარტიები და სხვადასხვა ჯგუფები, საზოგადოების წევრები საუბრობენ ხო რაღაც გარკვეულ მიზეზებზე, რა მიზეზებით შეიძლება ამის უკან იდგეს. ორი მიზეზი თქვენ უკვე დაასახელეთ, ეს არის ამორჩევლების რაოდენობის პრაქტიკულად ხელოვნურად შემცირება და მათთვის ხელოვნურად საარჩევნო უფლების რეალიზაციის შესაძლებლობის წართმევა, ანუ ეფექტში წართმევა, ასე ვთქვათ, ეფექტურად წართმევა, არა ფორმალურად, მაგრამ ეფექტურად წართმევა, იმიტომ ვერ განახორციელებენ ისინი უბრალოდ ამას, მაგრამ არის ოპოზიციის დასახელებულია კიდევ ორი, ასე ვთქვათ, პიარ ტექნოლოგიური სიმბოლური მიზეზი, რომლის გამოც ქართული ოცნება გაურბის რიცხვებს 25 და 2. ეს არის დათუნა სარალიძის გარდაცვალების დღე და მაჩალიკაშვილის დაბადების დღე. და მე მგონი მიშა ამას არ შეაფასებს. ჩვენ ყველაფერი უნდა გავითვალისწინოთ მაშინ, როდესაც ხედავთ თან პარალელურად ამ ყველაფრის ფონზე მიშა წამოცდენებს მაღალი თანამდებობის პირების და დაბალი თანამდებობის პირებისაც ქართული ოცნებიდან რომ არჩევნები იქნება 28-ში. ეს რას ნიშნავს? ხო, აი ამ ახლა რა თქმა უნდა ეს ყველა ჭორი თუ ყველა მოსაზრება ჩვენ გაგვიგია და ჩვენს გვესმის და კიდევ ერთი ასეთი მოსაზრება არის ის რომ დაბალი აქტივობა, თქვა შეიძლება მიზანი იყოს დაბალი აქტივობა, იმიტომ რომ დაბალი აქტივობა ამორჩევლის გარკვეული ნაწილის საჯარო სექტორში დასაქმებული პირების მობილიზების შემთხვევაში შესაძლოა ხელს აძლევდეს ხელისუფლების მიერ მხარდაჭერილ კანდიდატს. ესეც არის ერთ-ერთი მოსაზრება. ანუ ეს ყველა არის ამაზე სპეკულაციები და სხვადასხვა სახის მოსაზრებები, მაგრამ რა ხდება ხო? ანუ მე რო საარჩევნო ადმინისტრაციის ადგილზე ვყოფილიყავი, მე ვეცდებოდი, რომ აი ამ ჭორებს და აი ამ სპეკულაციებისთვის დამესვა წერტილი და ისეთი გადაწყვეტილება მიმეღო, რომელიც კიდევ უფრო კი არ გაამყარებდა კითხვებს და კიდევ უფრო გაამძაფრებდა ამ კითხვებს, არამედ საერთოდ მოხსნიდა კითხვებს, რა კითხვებიც დღეს ისმის და აი ეს რაღაც სპეკულაციები რასთან დაკავშირებითაც ისმის, ხო? ზუსტად იგი ამავე ასე ვთქვათ სიტუაციის ნაწილია თარიღის შესახებ, რომ წინასწარ ასევე
ხდებოდა ცნობილი სხვადასხვა ჯგუფებში და როდესაც წინასწარ იყო მინიშნება რომ 28-ში მოხდებოდა. მიშა, თუ გიფიქრიათ ესეთ სცენარზე რომ უცხოეთში მყოფ საქართველოს მოქალაქეს მიემართა ამ შემაჯამებელი ოქმის გასაჩივრების მიზნით საკონსტიტუციო სასამართლოსთვის, რადგანაც ამ ტიპის დადგენილებით რეალურად მისი აქტიური საარჩევნო უფლება პრაქტიკულად ვერ რეალიზდება, იმიტომ რომ ის მისთვის უქმე-დღე იქ არ არის. იცით, შესაძლოა ეს განვიხილოთ ახლა მე ცოტა ესე უცბად გამიჭირდება პასუხი, მაგრამ რა თქმა უნდა საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია შესაბამისი ასე ვთქვათ გზაზე იმსჯელოს. ახლა რა თქმა უნდა გასაჩივრება ამ შემთხვევაში უნდა მოხდეს საერთო სასამართლოს გზით, მაგრამ ისევ და ისევ თავისთავად 28-ში დანიშნული არჩევნების დანიშნვის შესახებ გადაწყვეტილება მეორე ნაწილი სასამართლოში საჩივრდება. თუ პრეზიდენტის ბრძანებულება ეს გადაწყვეტილება, ეს კონკრეტული გადაწყვეტილება CESCO-ში უნდა წავიდეს საერთო სასამართლოების გზით, მაგრამ ასევე მეორე ნაწილი რაც არის, რაც ასევე უკანონოა, მეორე ნაწილი რაც ასევე უკანონო არის და შეეხება ეს 8 საათზე დასრულების ნაცვლად ღამის 12 საათზე დასრულებას. მიშა, ამაზე მინდა კითხოთ ამ 12 საათამდე დასრულებაზე. შეიძლება რამე манипуლირება მოახდინოს. არა, მე შემიძლია შემოგთავაზოთ манипуляციის გეგმა. თქვენ იცით რომ ეგზიტ პოლების გამოცხადება შეიძლება მას შემდეგ რაც ყველა უბანი იხურება. ეხლა 12 საათამდე რო გადაიწია, ეხლა ჩვენ ხوار გვეტყვიან რომ თქვენ ეხლა ეგზიტ პოლი გამოაცხადეთ, რაც უცხოეთში დაიხურება ყველა უბნები. ამის თქმა სხვა რა პირებს CSK შემთხვევით, სრულიად შემთხვევით. ეს წესით არ იქნება, ეს არ უნდა იყოს ფაქტორი. პირველ რიგში იმის გამო, რომ ასეთ შემთხვევებს წარსულშიც ჰქონდა ხო ადგილი, როდესაც თქვა საქართველოში მიმდინარეობს არჩევნები და 8 საათზე სრულდება, 8 საათი იგივე დასავლეთ ევროპაში და ამერიკის შეერთებულ შტატებში დგება გაცილებით უფრო გვიან, მაგრამ ამას პრობლემა არ შექმნია. ანუ იქ ხდება არჩევნები იმ ქვეყნის დროით 8 საათზე, არა? ხო. დიახ, რა თქმა უნდა, იმ ქვეყნის დროის 8 საათზე წყდება, ამიტომ ამას წარსულში არ შეუქმნია პრობლემა და წესით ამან არ უნდა შექმნას პრობლემა ამ ეტაპზეც. ანუ რაღაც манипуляციის იარაღად ამას ვერ გამოიყენებს ამ შემთხვევაში ცენტრალური საარჩევნო კომისია შეგვიძლია მკაფიოდ ვთქვათ? არ ვიცი, ნამდვილად ამ მიმართულებით რაიმე ეჭვები ამ ეტაპზე მე არ როგორ საბოლოო შეკითხვა მაქვს, როგორ ხსნით თქვენ წამოწდენებს ქართული ოცნების თანამდებობის პირების მხრიდან, რომლებმაც ცენტრალურ საარჩევნო კომისიაზე უფრო ადრე იცოდნენ არჩევნების დანიშნვის თარიღი? რეალურად არ ვიცი, ეს ალბათ ამის ახსნა ჩემთვის რთულია, წესით ეს ასეთი რამ არ უნდა იხსნებოდეს, ეს ბუნებრივია, აჩენს გარკვეულ კითხვის ნიშნებს იმავე საარჩევნო ადმინისტრაციის პოლიტიკურ მიუკერძოებლობასთან დაკავშირებით და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ საარჩევნო ადმინისტრაციის მიზანი უნდა ყოფილიყო, რომ მაქსიმალურად აი ამ რაღაც ინსინუაციებისგან თავის არიდების მიზნით მათ შორის თუნდაც მიიღო ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც ამ კითხვებს საერთოდ გააქარწყლებდა. დღეს კი აი ესეთი გადაწყვეტილებები, რასაც ვხედავთ, სამწუხაროდ გარკვეულწილად საფრთხეს უქმნის საარჩევნო ადმინისტრაციისადმი ნდობას მთლიანად ქვეყანაში და ეს ნდობა ისედაც ბოლო პერიოდში, რა თქმა უნდა, უფრო მეტია, მაგრამ ძალიან მყიფე არის ეს ნდობა და საარჩევნო ადმინისტრაციის მიზანი უნდა იყოს, რომ ისეთ საკუთარი ქმედებებით ხელი არ შეუწყოს საარჩევნო პროცესისადმი და საარჩევნო ადმინისტრაციისადმი ნდობის დაკარგვას და სამწუხაროდ ეს ნაბიჯი ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად, ხოთიშორის ის რომ საარჩევნო ადმინისტრაცია უნდა იყოს სრულად დამოუკიდებელი პოლიტიკური გავლენებისგან, ეს იყო ევროკავშირის ასოცირების ანგარიშში ღიად ჩაწერილი. ხოთიშორის დღეს განმავლობაში ვისმენთ რაღაცა საოცარ შეფასებებს ქართული ოცნების მხრიდან, მათ შორის საოცრება გაცოცხალი აღმოჩნდა პრემიერი ბახტაძე და ჩაუშესკუს ცოცხალი აღმოჩნდა მისი ბრიფინგის სახით. მოდი სანამ საკითხზე გადავალთ და ვიმშელებთ, დღევანდელი დღეც მიმოვიხილოთ, რა განცხადება გააკეთა პრემიერმა ბახტაძემ, ვის დაეყრდნო იგი ამ განცხადებაში და მე ამას რა პასუხები მოყვა, თუ შეიძლება პრემიერ ბახტაძის სინქრონი. ევროპარლამენტარებმა, საქართველოს გულშემატკივრებმა და ჩვენმა ნამდვილმა მეგობრებმა გაგვაფრთხილეს, რომ საქართველოს პრეზიდენტის პოსტზე საბჭოთა დიპლომატის არჩევა მიუღებელია.
რა თქმა უნდა, მე წამს ქართული ხალხის და დარწმუნებული ვარ, რომ არ იქნება დაშვებული ქვეყნის პრეზიდენტად საბჭოთა დიპლომატის არჩევა. ვაშაძის კანდიდატად წარდგენა სააკაშვილის მხრიდან რუსეთის ინტერესებთან თავხოდრაში გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯი. შესაბამისად, რევანშისტების გამარჯვება ყველა იმ მიღწევის კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენებას ნიშნავს, რაც ერთობლივად შევძელით და რასაც ევროპარლამენტი ასე პოზიტიურად აღასრულებს. რა თქმა უნდა, ამაზეც ბუნებრივია. ჩვენც ვსაუბრობთ, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი. მთავარი ისიც არ არის, რომ ეს ადამიანი იყო საბჭოთა დიპლომატი, მთავარი არის ის, რომ მას აქვს საბჭოური მენტალიტეტი და ზუსტად ამ საბჭოური მენტალიტეტიდან გამომდინარე არის ეს ნაცმოძრაობის წევრი. ეს არის ძალიან ამაზრზენით ყოველი ვიქტორ ბორშტინი რა და პროუსულობა არ შეიძლება დააბრალო, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე ერთ-ერთი აქტიური მებრძოლი ევროპარლამენტში რუსეთის ქმედებების, როგორც ჩვენს რეგიონში, იმიტომ რომ ჩვენი რეგიონის ნაწილია რუმინეთი და ასევე ზოგადად სოფლიოში. ჩვენი ოპოზიციის სამარცხვინოდ უნდა ითქვას, რომ მათ სრული მიუღებლობა აქვს იმ რეალობის, რომელსაც თითოეული ადამიანი ხედავს ევროპარლამენტში, რომელსაც ახმოვანებს და რომელსაც მე ვიტყოდი ვიქტორ ბორშტინი არ მხოლოდ თავისი აზრი, არამედ ის შეშფოთება გამოხატა და დააფიქსირა, რომელიც ძალიან უკვე გავრცელებული არის ევროპარლამენტარებს შორის, იქიდან გამომდინარე, ავაშაძის ბიოგრაფია გარკვეულწილად ეჭვებს, რომ მას შესაძლოა ჰქონდეს თავის ბიოგრაფიიდან გამომდინარე გარკვეული კავშირი საბჭოთა კავშირის სპეცსამსახურებთან და შემდგომში მისთან სამართალმემკვიდრე რუსეთის სპეცსამსახურებთან. ეს დიმიტრი ცკიტიშვილი ვინ არის და რას გვასწავლის ხო არის ჩემთვის. ერთ-ერთი რაც ვიცი კომისიის წევრი იყო და სამართლიანად ჩაფლავდა. ძალიან სასაცილო იყო, მოკლედ ჩემი ემოციები მინდა გითხრა. მე ამ ბოლო დროს ძალიან შემიყვარდა 11 საათიანი და 2 საათიანი ქრონიკის ყურება. სამძიმე დავიწყება სახთან უკვე ჩემზე მერე. არა, იმიტომ რომ ეს არის აი საცოდაობის ყურება, როგორ უნდათ რომ რაღაცისგან რაღაც გამოადნონ. ამის ყურება ნამდვილად ღირს და დღეს ესე იგი ვიხილეთ ბახტაძე, რომელიც დაკარგული იყო და მოიკითხა სხვათა შორის Facebook-ზე და იფიქრეს, რომ ეხლა ბახტაძე გამოვაჩინოთ, რომ ცოცხალი არისო და ბახტაძე თქვა რომ აიო ჩვენმა ევროპელმა თანამებრძოლებმა და მეგობრებმა მოგვიწოდეს რომ არ ავირჩიოთ და ვიფიქრე რომ ეს პირდაპირ რაღაც ოფიციალურ დოკუმენტში ჩაწერილი რაღაც რეკომენდაცია რომ საბჭოთა დიპლომატია საბჭოთა წარსულის ქონა საბჭოთა განათლება მიღებული დიპლომატი არ ავირჩიოთ ნუ სანამ შინაარსზე გადავალ მართლა მინდა ვთქვა რომ ამ ახალგაზრდა კაცმა არაფერ ბახტაძე რამდენიმე წლის წინ და დღეს საბჭოთა კავშირის მერე რო დაამთავრა თან არა მერე მეც არის და მეც 21 საუკუნეში. აი ლომონოსოვი დაამთავრა. როგორ შეიძლება აი ლომონოსოვი დაამთავრა ბახტაძემ. დღეს ვინ შეიძლება ამთავრდეს აი რატო შეიძლება მოგიდეს რუსეთში წასვლა და ლომონოსოვში სწავლა. აი ხა ვაშადეს არ ვიცი 60 თუ 70 ალტერნატივა არის. ხო, ანუ სხვა შანსი არ ყველაზე მაღალი კლასის უნივერსიტეტი დაამთავრა იმ დროისთვის მოდი ასე ვთქვათ და იყო არანაირი შანსი არ ქონდა, მაგრამ ამ ახალგაზრდა კაცს ხო ქონდა შანსი წასულიყო სადმე ევროპაში, აზიაში. სულად მეტყოლებს ინგლისურად ძალიან სხვა ჯობს, როგორც ჩანს დაბალი შანსი ქონდა ვერ ჩააბარა TOEFL-ის გამოცდა. არ ვიცი, ხო მოკლედ და აი ძალიან სასაცილო იყო ხო ლომონოსოვ დამთავრებული ბახტაძის მოსმენა, რომელიც ლაპარაკობდა როგორ დაამთავრა ესეთი საბჭოთა დროს, როგორ მიიღო საბჭოთა განათლება და დიპლომატიური გამოცდილება. მაგრამ ამას ჩამოვშორდეთ ეხლა და ვინ მოგვიწოდა, ესე იგი სრულიად ქართველებს. მე მართლა მეგონა ჯერ მართლა არ მეგონა რასაკვირველია, მაგრამ ეს ისე თქვეს, რომ აი დოკუმენტი გამოაგზავნეს, დოკუმენტი ჩაიწერა ასოცირების ხელშეკრულებას, სიამოვნებაში ასოცირების ანუ ამ ანგარიში რა ჩაიწერა, რომ ასოცირების დღის წესრიგის შესასრულებლად კვალიფიციური კადრების დანიშნაა საჭირო. ძალიან სირცხვილია, რომ ქართულ ოცნება. ხო, რასაკვირველია. Intimidations, ზეწოლები და ძალადობები თუ არ ხდება. სამარცხვინო არ მომბეზდება ამ თემაზე. სამარცხვინო გატაცება. მაღალი დონის კორუფცია. რომ ძალიან სერიოზულ პრობლემად რჩება, რომ აუცილებელია ამით გადაფარა ედისონის კვლევებით რუსთავი ორმოვო, სრული ფსიქოზია ოღონდ, მაგრამ ლომონოსოვ დამთავრებული პრემიერი რო მინისტრები ახლახან ჩამოყვანილი მოსკოვიდან. იმათ ხო არ ვიცი რა აქვს დამთავრებული, მაგრამ არ მგონია რომ სხვაენოვანი იყოს რამე. აი ეგ კაცი რო გვეუბნებოდა ლომონოსოვ დამთავრებული 25 წლის ასაკში რომ მოსკოვში სწავლობდა, ეხლა 21 საუკუნეში. მაშინ კი არა ვაშაძე რო სწავლობდა 70-იან თუ 60-იან წლებში.
ეხლა ის რომ ამბობდა რომ ვაშაძეს რუსეთში აქ დამთავრებულიო ეს ხო ფორმალური მხარეა და სასაცილო ეხლა მოგიყვებით ვინ მოგვიწოდებდა რომ ვაშაძე არ აირჩიოთ იმიტომ რომ რუსი დიპლომატი იყო გთხოვთ თუ შეიძლება ვიდეოს პირველად საქართველოში ვიმყოფებოდი 1986 წელს. მაშინ მეგობრებს სასტუმრო ივერიაში შევხვდი და ვთქვით გაუმარჯოს საქართველოსა და რუმინეთის მეგობრობასო. საბჭოთა კავშირისა და რუმინეთის მეგობრობას კი არა, საქართველოსა და რუმინეთის მეგობრობასო. თქვენს დამოუკიდებლობას და იდენტობას ღრმად აქვს ფესვი გამჯდარი საზოგადოების ცნობიერებაში. საქართველო ყოველთვის იცავდა თავის დამოუკიდებლობას და ტერიტორიულ მთლიანობას. 2008 წელს თქვენმა დიდმა მეზობელმა გადაწყვიტა ემოგზაურა საქართველოში ტანკებითა და თბილისამდე მოვიდა. ამ მოგზაურობის შემდეგ კი თქვენი ორი რეგიონი, აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი, მას ოკუპირებული აქვს, ასე რომ ჩემთვის, როგორც საქართველოს მეგობრისთვის, რთული წარმოსადგენია, რომ დღეს ქართულმა ხალხმა თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების გზით აირჩიოს პრეზიდენტად ადამიანი, რომელიც რუსეთს უკავშირდება და მისი ყოფილი მოქალაქეა. საბჭოთა სინქრონია სხვა გავიდა მე მაინტერესებდა სინქრონი სადაც ის ამბობს რომ ვაშაძე რუსი დიპლომატია თხოვ პროდიუსერს თუ გვაქვს სინქრონი გაუშვას თუ არა და ხო არ აქვს მნიშვნელობა მოკლედ ნებისმიერ შემთხვევაში მოკლედ აი ამ კაცმა გითხრა და ხო ვინ არის ეს კაცი გვარი მიკარნახეთ თუ შეიძლება სუმა ვიცდება და ჩაწერილიც არ მაქვს აი უცნაურესი უგზელესი გვარი აქვს რუმინული მაგრამ საქმე იმაშია პეშტინარო ხო კაცი არის რუმინეთის კომუნისტური პარტიის ყოფილი წევრი. ყოფილი რა დაიშალა ეს პარტია აღარ არსებობს და შესაძლოა აღარ არის წევრი, თორე თვითონ კი არ გამოსულა იქედან. რუმინეთის კომუნისტური პარტიის ჩაუშესკუ რომ მეთაურობდა იმის, რომელიც რუმინელმა ხალხმა ცოლთან ერთად დახვრიტა. არაადამიანური რეჟიმის გამო. აი იმ პარტიის წევრია ეს კაცი. და ეს კაცი არის დღეს ევროპარლამენტში საქართველოს ხელისუფლების ერთადერთი მოკავშირე, რომელსაც შეძლეს და გაახმოვანებიათ არა გვაქვს ხო მაგრამ კურიერში გავიდა სადაც მეორე ევროპარლამენტარები ეუბნებიან რომ არა გვაქვს საერთოდ რიუხეში ჩარევა სხვა ქვეყნის შიდა პოლიტიკაში მაგრამ ეს ნუ ისე ძალიან კარგი იყო შენც უნდა დაგაწყებიო ქრონიკის ყურება არა შეუძლებელია მიუღწევადი ამოცანა ერთხელ თუ დახავ მერე ვერ მოშორდები მაგას მიჩვენია რომ ეს სხვა რამეს უყურებ რამე იუმორისტულს უფრო გამოკვეთილად იუმორისტულს ეხლა თუ შეიძლება გვაჩვენეთ ოპოზიციის გამოხმაურებები ამ ბერშტინაროს თუ ნოსფერატუს განცხადებებზე მითხარი ვინ არის შენი მეგობარი და მე ვიტყვი ვინ ახარ შენ ივანიშვილმა მეტი ვერავინ ვერ იპოვა 600 კაციან ევროპულ პარლამენტში თუ არა ერთი ლატვიელი რუსეთთან დიდი ხნის კავშირებში შერჩეული რომელსაც ხელს არ ართმევს ევროპარლამენტში არავინ ეს არის პირდაპირ რუსეთთან ძალიან მჭიდრო კავშირში შერჩეული დეპუტატი და მეორე ჩაუშესკუს რუმინული ყოფილი კომუნისტური პარტიის წარმომადგენელი ჩაუშესკუს წარმომადგენელი დაიმოწმეს და ჩვენ ვიყავით მე ვიყავი ჰელსინკში ვაშაძესთან ერთად ესეთი ეიფორია ევროპაში დიდი ხანი არ მახსოვს ანგელა მერკელი ევროპის ერთპიროვნული ლიდერი ვიღაცა ის რუმინელი ჩაუშესკუს დეპუტატი კი არა ვიღაცა გაურკვევლობა რომელიც გვარი პირველად გავიქეთ ანგელა მერკელი გერმანიის კანცლერი ევროპის ერთპიროვნული ლიდერი ყველა სხვა შეხვედრა გაუქმა და დემონსტრატიულად შეხვდა გია ვაშაძეს და ძალიან თბილი და ძალიან კონსტრუქციული შეხვედრა ჰქონდათ. შეგახსენებთ, რომ ეს ადამიანი არის ჩაუშესკუს კომუნისტური პარტიის წევრი, რომლებიც გამოირჩევიან თავისი პრორუსული ინტერესებით და საუბრობენ რაღაც სხვადასხვა საკითხებზე. და სამარცხვინოა, როცა ქართული ოცნება განსაკუთრებით ამ ადამიანის განცხადებებს იყენებს და გონიათ, რომ ეს მათ რამეს მატებს. მე ქართული ოცნების ადგილზე შემსხვებოდა, როცა ასეთი დეპუტატების და ასეთი ევროპელი პარლამენტარების მხრიდან ხდება მათ სასარგებლოდ გაკეთებული განცხადება. აქ სერიოზული ეჭვია იმის, რომ სწორედ რუსული სპეცსამსახურები, რუსული ასე ვთქვათ, ფული ამუშავდა იმისთვის, რომ ქართული ოცნებისთვის სასურველი განცხადებები მიიღონ ევროპული პარლამენტიდან. თუ ყოფილ კომუნისტს არ მოსწონს რომელიმე კანდიდატი ჩვენს არჩევნებში, ეს ნიშნავს, რომ სწორედ ამ კანდიდატს უნდა დაუჭიროთ მხარი, იმიტომ რომ მოსწონებოდა მას ოპოზიციური კანდიდატი, მაშინ რაღაც პრობლემა იქნებოდა. ასე რომ ყოფილი კომუნისტების განცხადებაზე მე სერიოზულ კომენტარს რა თქმა უნდა ვერ გავაკეთებ. პირიქით, ეს ნიშნავს, რომ ის კანდიდატი, ვისაც იგი მხარს უჭერს, პრობლემაა და რა თქმა უნდა რუმინელი კომუნისტები, თუნდაც ყოფილები ვერ გადაწყვეტენ საქართველოს საპრეზიდენტო არჩევნების შედეგებს, ამას გადაწყვეტენ ჩვენი მოქალაქეები.
ესე იგი, კვესიტაძე სანამ ჩვენ სამსინქრონებს უსმენდით, იჯდა და კითხულობდა იმედის ქრონიკიდან ამონარიდებს და იხეოდა სიცილით. აი, მაგრამ როგორ შეიძლება არ უყურო იმედის ქრონიკას? ესეთი ტექსტი შეგიძლია მოისმინა ყოველ დღე, ახლა ფეხბურთის მაგრამ ნებისმიერ სხვა რამე შეგიძლია ჩართოთ. რას ერჭის ნაცმოს კანდიდატი გრიგოლ ვაშაძე ქართული სპორტის განვითარებას და რატომ არ უნდა ქართული ფეხბურთის ფონდის განვითარება? აი, ყველა გამოშვებაში. ბოლოს ესე რუმინელი დეპუტატის ლანძღვას დღის ბოლოს მიხეილ სააკაშვილი გიჟდები ეგეთ ციტატები კარგია. ხო და მოგიწებდი ხოლმე და შეგაყვარებ გითხარი. ეგეთია სპეციალური რეჟიმი, ვერ გაიგებ შენ მეტყველის დანიჭვას. ეხლა მთავარ თემაზე გადავდივართ ჩვენ სინამდვილეში, ეს მხოლოდ შესავალი იყო, ჩვენ გადავდივართ ჰააგის თემაზე, რომელიც ძალიან მძიმეა, ძალიან მძიმე რაღაცები გამოიკვეთა ბოლო დღეების და კვირების განმავლობაში. სამწუხაროდ, აქ უკვე ვეღარც გავიცინებთ, ვეღარც იმედის ციტირებით ვერ დავკავდებით. მდგომარეობა ძალიან მწვავეა და თუ ასე გაგრძელდა შესაძლოა გახდეს უიმედო. მოდი დავიწყოთ იმით, რა მტკიცებულებები არის წარდგენილი ჩვენი პრეზიდენტობის კანდიდატის მხრიდან მიერ დაწერილი თავის სახელმწიფოში თუ რაღაც წიგნში ჰააგის სასამართლოში 2007 წლის დასაწყისში საქართველოსა და ისრაელს ორმაგი მოქალაქეობის მქონე თავდაცვის მინისტრის პოსტზე მოსვლა ემთხვევა უზარმაზარ ნახტომს იარაღის შეძენაში. უფრო და უფრო მოდერნიზებული, უფრო და უფრო ძვირი და უფრო დიდი ოდენობით იარაღი იქნა შეძენილი. ასე რომ 2007 წელს თავდაცვის ბიუჯეტმა გადააჭარბა მთლიან საბიუჯეტო ხარჯების მეოთხედს. ამგვარად, სხვა ფასადის უკან სახეზე იყო შეიარაღების პოლიტიკა, რომელსაც მიზნად ჰქონდა სამხედრო რევანში და დაკარგული ტერიტორიების დაბრუნება ძალისმიერი მეთოდების გამოყენებით. აი ეს არის ის, რაც თქვა სალომე ზურაბიშვილმა და რაც რუსებმა წარადგინეს ჰააგაში ჩვენ წინამდე, მან ფაქტიურად თქვა, რომ საქართველოს მილიტარიზაციის პროცესში იყო, იმიტომ რომ უნდოდა რომ ძალისმიერი მეთოდებით დაებრუნებინა უკან ტერიტორიებიო, რაც გულისხმობს იმპლიციტურად იმას, რომ ომი დაეწყო, დაებრუნებია ტერიტორიები, ამას ნიშნავს და იმდო იარაღდებოდა. ბევრი მკითხაობაც არ გვჭირდება მას აქვს ნათქვამი, რომ საომარი მოქმედებების ეს ეტაპი ჩვენ დავიწყეთო, რაც თავარია მას ნათქვამი აქვს, რომ ჩვენ დავბომბეთ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე ჩვენივე მოქალაქეებიო, ეს ერთ-ერთი ყველაზე უფრო საშიში განცხადება ამ მიმართულებით და ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ის არის, რომ ამას ყველაფერს იმეორებს ქართული ისტაბლიშმენტი, ხელისუფლება და ქართული სახელისუფლების მათ შორის ტელეკომპანია იმედი, რაც უკვე სასაცილო აღარ არის. ტელეკომპანია იმედმა მაგალითად შექმნა ფეიკი მიშა სააკაშვილის, მიუხედავად იმისა, რომ სრული ვერსია ჩანაწერისა ჰქონდათ. პარლამენტმა თავისი საიტიდან წაშალა სააკაშვილის ჩანაწერის სრული ვერსია და გამოიყვანეს ისე თითქოს სააკაშვილი ამბობს, რომ ჩვენ დავიწყეთ ომი საქართველოს ტერიტორიაზე. სინამდვილეში ის ამბობს, რომ ჩვენ იძულებული ვიყავით მიგვეღო გადაწყვეტილება საომარი მოქმედებების შესახებ რუსეთის საომარი მოქმედებების დაწყების საპასუხოდ, რაც რა თქმა უნდა დამეთანხმებით, რომ აბსოლუტურად განსხვავებული დებულებები და განსხვავებული მტკიცებებია. ეს რაც შეეხებოდა შესავალს, რას გვიქადის სალომე ზურაბიშვილის მოსვლა პრეზიდენტად და უკვე რა წვლილი შეიტანა მან საქართველოს წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, განცხადებებში ჰააგის სასამართლოში, თუ ერთში, თუ მეორეში, იქ ორი სასამართლოა მოგეხსენებათ. ეხლა ჩვენ გავესაუბრებით ადამიანს ალბათ, რომელიც ყველაზე უფრო კომპეტენტური არის ამ სფეროში, თავისი პროფესიონალიზმით და თავისი გამოცდილებით. ეს არის ჩემი და არა მხოლოდ ჩემი 9 წლიანი, ასე ვთქვათ, რეჟიმის პრაქტიკულად ყველა იუსტიციის მინისტრის პირველი მოადგილე თინა ბურჯალიანი. ჩვენ ჩანაწერი გავაკეთეთ. მივესალმებით ჩვენს ეთერში თინა ბურჯალიანს, რომელიც იყო ჩვენ დროს ყველა იუსტიციის მინისტრის პირველი მოადგილე და იყო იმიტომ, რომ არც ერთ იუსტიციის მინისტრს უბრალოდ არ შეეძლო მის გარეშე არსებობა. თინა არის ჩემი შეფასებით და ღრმარწმენით და მე როგორც საერთაშორისო სამართლის იურისტიც ვამბობ ამას, ყველაზე უფრო წარმატებული ქართველი საერთაშორისო სამართლის სპეციალისტი მსოფლიოში და
ვის თუ არა მას უნდა ვკითხოთ საერთაშორისო სასამართლოებში რა ხდება დღეს, მით უმეტეს რომ თინა არის უშუალო მონაწილე ამ პროცესების დასაწყისის, გაგრძელების და სამწუხაროდ ბოლომდე მიყვანის დრო მას არ იყო, თორე დარწმუნებული ვიქნებოდით დღეს რომ ყველაფერი კარგად დასრულდებოდა ჰააგაში ორივე სასამართლოში მათ შორის. თინა, ვიდრე საუბარ შეუდგებოდეთ, მაყურებელს განუმარტავ რომ ჰააგაში არის ორი საერთაშორისო სასამართლო, ერთი ეს არის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლო, რომელიც იძიებს ომის დანაშაულებს და მეორე ეს არის გაეროს საერთაშორისო სასამართლო, რომელიც იძიებს სახელმწიფოთა შორის დავებს. ჩვენ დღეს ორივეს შევეხებით, მაგრამ ძირითადად მაინც ჰააგის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს რაც ძალიან მნიშვნელოვანი გახდა ბოლო დღეების განმავლობაში. რომელიც იძიებს კონკრეტული ადამიანების დანაშაულს, ხო, ნიკა? რომელიც იძიებს ომის დანაშაულებს და ადგენს კონკრეტული ადამიანების, მათ შორის რიგითი სამხედროების გადაცნობებსაც ომის დანაშაულების ნაწილში და რომლის ნაწილი არ არის რუსეთი, ანუ ის არ აღიარებს რომის სტატუტის იურისდიქციას და შესაბამისად არ შედის ჰააგის სასამართლოს დაფარვის ზონაში, ანუ რაც არ უნდა დაადგინოს ჰააგამ, შესაძლოა მოხდეს ისე, რომ რუსეთის არც ერთმა თანამდებობამ პირმა პასუხი არ აგოს, ანუ თუ რაღაც საერთაშორისო იურისდიქციაში არ მოექცა და ამას თინა აგვიხსნის, სამაგეროდ შედის საქართველო ამ სასამართლოს დაფარვაში და საქართველოს წინააღმდეგ მისი დადგენილებების აღსრულება მყისიერია და სავალდებულო. თინა, ჩვენ გვინდა გკითხოთ, შენი მინისტრის პირველი მოადგილეობის დროს ჩვენ საქმეს ჰააგის სისხლის სამართლის სასამართლო, ICC ეგრეთ წოდებული, არ იხილა. რატომ არ იხილავდა ჰააგის სისხლის სამართლის სასამართლო ჩვენ საქმეს, ომის საქმეს და რატომ გადაეცა შემდგომში შენ რა ინფორმაცია გაქვს ამ სასამართლოს ეს საქმე განსახილველად? გამარჯობა, მოგესალმებით. 2008 წლის 10-დან 14 აგვისტოს პერიოდში საქართველოს მიმართა სამ საერთაშორისო სასამართლოს, რათა მომხდარიყო მიმდინარე ეთნიკური წმენდის და საერთაშორისო დანაშაულებების შეწყვეტა, რომელსაც ჩადიოდა რუსეთის შეიარაღებული ძალები და ასევე დე-ფაქტო ოსური მშენებლები. აქედან ორი თქვენ გაახსენეთ, ეს არის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლო, რომელიც მდებარეობს ჰააგაში და მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლო, რომელიც ასევე ჰააგაში მდებარეობს. საქართველო არის რომის სტატუტის წევრი სახელმწიფო, რომელსაც შეიქმნა სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლო და შესაბამისად სასამართლოს იურისდიქცია როგორც ასეთი საქართველოზე ვრცელდება. რუსეთი არ არის რომის სტატუტის წევრი სახელმწიფო, მაგრამ ვინაიდან საქართველო არის წევრი, საქართველოს ტერიტორიაზე თუ რუსეთი ჩაიდება, რუსეთის მოქალაქე ჩაიდება სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს დასჯად დანაშაულს, მასზე გავრცელდება სასამართლოს იურისდიქცია. სამართლებრივ ნაწილს გულისხმობ, მეორე ნაწილი არის, რამდენად შეიძლება ამის ეფექტური აღსრულება. შესაბამისად, მე პირადად 13 აგვისტოს შევხვდი სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს პროკურორს და მივაწოდე ინფორმაცია, რომელიც იმ პერიოდში ჰქონდა უშიშროების. ვინ იყო თინა მაშინ პროკურორი? ოკამპო, ცნობილი და გამოჩენილი. შევხვდი და მივაწოდე დეტალური ინფორმაცია, რომელიც მე ჩემის მხრივ მაშინ მივიდა უშიშროების საბჭოსგან. ეს ინფორმაცია ბუნებრივია ეხებოდა ქართველების ეთნიკურ წმენდას, იმიტომ რომ 10 აგვისტოდან როდესაც ქართველმა სამხედროებმა შეწყვიტეს საბრძოლო მოქმედებებში მონაწილეობა, ოფიციალურად განაცხადა საქართველოს ფაქტობრივად ეს ისე მოხდა, განსაკუთრებით განსაზღვრდა ეთნიკური წმენდა ქართული სოფლები იწვოდა და ამას ხედავდით და შევხვდებოდა ეს მათ შორის საერთაშორისო მეთოდი. ამ პროცესის შეჩერება იყო პრიორიტეტი და ამ პროცესთან დაკავშირებით ბუნებრივია ინფორმაცია მივაწოდეთ პროკურორის ოფისს. პროკურორის ოფისი დაინტერესდა და ამ დღიდან მოყოლებული პერიოდულად ჩვენ ვაწვდით მას ინფორმაციას რუსეთის ფედერაციის შეიარაღებული ძალების და მათ დაქვემდებარებაში მყოფი ოსი მებრძოლების მიერ ჩადენილი ძიმე საერთაშორისო დანაშაულებების შესახებ. ამავდროულად საქართველოს პროკურატურაში მიმდინარეობდა გამოძიება, არ ვიცი ხან წელი რა არის, ესაც აგვისტოს 2008 წლისთვის არა?
2008 წლის ომის დღეებშივე საქართველოს პროკურატურაში დაიწყო გამოძიება იმ დანაშაულებებთან მიმართებით, რომელიც ხდებოდა ომის მიმდინარეობის და საომარი მოქმედებების შეწყვეტის შემდეგ. ამ გამოძიების ფარგლებში დაიკითხა რამდენიმე ათასი სამართლის. ჩვენ დავიწყეთ ხო გამოძიება თინა? გამოძიება დაიწყო საქართველოს პროკურატურაში. და ასევე თინა ძალიან დიდი ბოდიში ვიდრე მოყვები გამოძიების დროს რა ხდებოდა აქვე აღნიშნოთ აუცილებლად რომ თუ ქვეყანა თვითონ იძიებს ომის დანაშაულს მაშინ ჰააგის ტრიბუნალის კომპეტენცია მასზე არ ვრცელდება ანუ ჰააგის ტრიბუნალი არის სუბსიდიარული ორგანო და თუ არავინ არ იძიებს ამ დანაშაულებს ან არაეფექტურად იძიებს შეგნებულად არაეფექტურად მხოლოდ ამ შემთხვევაში ერთვება გამოძიებაში ჰააგის ტრიბუნალი ხო სწორად ვამბობ დიახ, სწორედ ასეა და ამიტომაც გავამახვილებ ყურადღება საქართველოს პროკურატურაში მიმდინარე გამოძიებაზე. ამ გამოძიების ფარგლებში მოპოვებული იქნა ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია წლების განმავლობაში, რომელსაც პროკურატურა მაწვდიდა მე და ჩემს რომელ წლამდე მიმდინარეობდა თინა გამოძიება პროკურატურაში ამ საკითხზე? მე შემიძლია გითხრათ დაზუსტებით 2012 წლის ოქტომბრის ბოლომდე ეს გამოძიება მიმდინარეობდა. ანუ სანამ შენ იყავი მინისტრის მოადგილე. თინა, შეკითხვა უნდა დაგისვა. აქამდე 2008-დან 12 წლამდე ჰააგის სასამართლომ თუ ჩათვალა საჭიროდ რომ ჩარეულიყო გამოძიებაში თუ მიიჩნია საკმარისად ის ზომები, რომელსაც ქართული მხარე ხმარობდა გამოძიების ნაწილში. 2008 წლიდან 2012 წლის ოქტომბრამდე სასამართლოს სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს პროკურორის ოფისს მაწვდით ინფორმაციას გამოძიების შედეგების და მიმდინარეობის შესახებ. ეს ინფორმაცია აისახებოდა წლიურ ანგარიშებში პროკურორის და ყველგან მითითებული იყო რომ გამოძიება მიმდინარეობდა წარმატებით მიუხედავად იმისა რომ არსებობდა დაბრკოლებები ობიექტური დაბრკოლებები როგორიც არის მაგალითად რომ ოკუპირებულ ტერიტორიაზე ჩვენ არ ჰქონდა წდომა ბუნებრივია რომ რუსეთის მხრიდან შეუძლებელი იყო რაიმე ინფორმაციის მოპოვება სამხედროების იდენტიფიცირება შეიარაღებული ფორმირებების მოძრაობის გეოგრაფიის და დროის იდენტიფიცირება და ასე შემდეგ. მიუხედავად ამისა, ითვლებოდა რომ გამოძიება წარმატებია. თინა, რატომ არ გადაეცით თქვენ ჰააგის სასამართლოს ეს გამოსაძიებლად და რატომ ჩათვალეთ საკმარისად საქართველოს პროკურატურა დაკავებულიყო ამით? იმიტომ რომ ეს იყო საქართველოს სახელმწიფოს ვალდებულება პირველ რიგში მას გამოეძებია მის ტერიტორიაზე მომხდარი ან შესაძლო მომხდარი დანაშაულები და საერთაშორისო სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლო მხოლოდ იმ შემთხვევაში ჩაერეოდა თუ როგორც თქვენ აღნიშნეთ ადრე სახელმწიფო ან ვერ ახერხებდა გამოძიებას. იმ ეტაპზე გამოძიება მიმდინარეობდა, თუმცა ჩვენ ვიცოდით რომ შესაძლებელი იყო რაღაც ყველა დეტალის გამოკვლევა ვერ მოგვეხერხებინა და ამაზე მიდიოდა საუბარი პროკურორის ოფისთან ასეთ შემთხვევაში. რომ ნაწილი გამოეკვლია პროკურორის ოფისს. ნაწილი გამოეკვლია და ის მტკიცებულებები ჩვენს მიერ იყო მოპოვებული მიიღო და კარგით, რა ქნა საქართველოს ამის შემდეგ? რატომ გადასცა მინისტრმა წულუკიანმა ეს საქმე ჰააგას და თქვენს მიერ მოპოვებული მტკიცებულებები გადასცა, არ გადასცა თუ რა ხდება ეხლა? თუმცა მანამდე უნდა ვთქვათ, რომ წულუკიანის ოფიციალური პასუხი კითხვაზე, რატომ შეწყდა ამ საქმის გამოძიება, იყო ის, რომ სწორედ ეს ობიექტური მიზეზები, რაც ეხლა თქვენ ჩამოთვალეთ, ხელს უშლიდა ქართულ მხარეს სრულყოფილად გამოეძიებინა ეს საქმეები და ამიტომ გადასცა. ეს იყო თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ? მე ვფლობ იმ ინფორმაციას, რომელიც პროკურორმა დეტალურად აღწერა თავის შუამდგომლობაში, რომელიც გაუგზავნა სასამართლოს, სისხლის სამართლის სასამართლოს პალატას და მოითხოვა ფორმალური ნებართვა გამოძიების დაწყებაზე. ამ დოკუმენტში ძალიან დეტალურად აღწერს პროკურორი რა ხდებოდა, როგორი გამოძიება მიმდინარეობდა 2008-დან 2012 წლამდე და პირდაპირ წერს, რომ დაბრკოლებების მიუხედავად მაინც ხდებოდა ოკუპირებული ტერიტორიებიდან ადამიანების გადმოყვანა, მოწმეების გადმოყვანა, ინფორმაციის მიღება, რომ ქართულმა მხარემ დაკითხა ასევე სამხედროები, შეისწავლა აბსოლუტურად ყველა საჯარო განცხადება ინფორმაცია ანგარიში, რომელიც კი მომზადდა ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ ასევე ქართულმა მხარემ მიმართა გაეროს სატელიტურ ორგანიზაციას, რომელმაც ეუტელსატი, რომელმაც მაგალითად რომ სატელიტური ანალიზი გააკეთა ტერიტორიის, ოკუპირებული ტერიტორიის, სადაც ძალიან კარგად ჩანს გადამწვარი ქართული სოფლები, მაშინ როდესაც ხელუხლებელი არის ეთნიკური ოსებით დასახლებული ადგილები.
აი ეს ყველაფერი ძალიან კარგად არის გავწერილი და შემდეგ წელს რომ 2012 წელს როცა ხელისუფლება შეიცვალა და ახალი გენერალური პროკურორი დაინიშნა, აღარაფერი თითქმის აღარ ხდებოდა ამ გამოძიებაში და ბოლოს 2015 წელს როგორც ჩანს მიიღო წერილი ამასაც პროკურორის დოკუმენტიდან გეუბნებით, მიიღო წერილი პროკურორის ოფისმა, სადაც ქართული მხარე ეუბნება, რომ ის ვერ ახერხებს გამოძიების გაგრძელებას და ბუნებრივია, როგორც რომის სტატუტის წევრი სახელმწიფოს სხვა გამოსავალი არ იყო დარჩენილი, ეს გამოძიება უნდა ეწარმოებინა. რატომ კითხავენ დღეს ქართულ სამხედროებს ჰააგის ტრიბუნალის წევრები? საქართველოში ჩვენი ინფორმაციით იკითხებიან ქართველი სამხედროები. თუ თქვენ ყველაფერი შეასრულეთ და დაკითხული არიან ქართველი სამხედროები, კიდევ ერთხელ რატომ მიუბრუნდა ჰააგის სასამართლო ამ საკითხს? ეხლა გეტყვით მხოლოდ ვარაუდს, იმიტომ რომ ამ დროის განმავლობაში, როდესაც ქართული სახელმწიფო პრაქტიკულად კარგ შემთხვევაში არაფერს არ აკეთებდა და ცუდ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ ქვეყნისთვის საზიანო განცხადებებს და ქმედებებს აკეთებდა, რუსეთის ფედერაცია ძალიან აქტიურად მუშაობდა. იმიტომ რომ 2012 წლამდე თქვენ რო ნახოთ პროკურორის ყოველწლიური ანგარიშები, იქ ცალსახად წერია რუსეთის შესაძლო პასუხისმგებლობაზე. ვიმეორებ, შესაძლო, იმიტომ რომ რუსის 2013 წლის წლიური ანგარიშიდან მოყოლებული ეს ფრაზები ძალიან გაფერმკრთალდა და მე საერთოდ გაქრა. იმიტომ რომ რუსეთმა ძალიან აშკარად დაინახა საფრთხე, რომელიც მას ჰქონდა და დაიწყო აქტიური საუბარი იმაზე, რომ მეც ვაწარმოებ გამოძიებას მთელ რიგ საკითხებთან დაკავშირებით და მეც მოგაწოდი ინფორმაციას და მტკიცებულებას. მიუხედავად იმისა, რომ რუსეთი არ არის წევრი სახელმწიფო და ამის ვალდებულება არ აქვს, ნებისმიერ მესამე მხარეს შეუძლია მიაწოდოს ის. და ანუ რა შედეგს ველოდებით მაშინ, რამდენად ცუდად შეიძლება ქართული მხარის ასეთი პასიურობის პირობებში, რამდენად ცუდად შეიძლება დასრულდეს ეს პროცესი საქართველოსთვის. არა, ეს დანაშაულებრივი პასიურობა მიზანმიმართულ ხასიათს ატარებს, როგორ ფიქრობთ, თუ არაკვალიფიციურობაა, თუ აი რა შეფასება შეიძლება? ეს არის დანაშაულებრივი პასიურობა, ხო? რუსეთის გაქრობა ნარატივიდან, კრიტიკული ნარატივიდან საერთაშორისო სასამართლოში. ხელახლა საქმის გადაგზავნა იმ სასამართლოში, სადაც რეალურად არ უნდა გადაგვეგზავნა და ჩვენ თვითონ უნდა გამოგვეძიებია და ჩვენ ხელთ იყო გამოძიების ყველა ბერკეტი და ეხლა ეს ასე არ არის. რუსეთის გააქტიურებული როლი ცალმხრივად და ამის დისპროპორციულად ქართული როლის შემცირება სასამართლოში, რაც აისახა კიდევაც იმ კრიტიკული ნარატივის გაქრობაზე რუსეთთან მიმართებით, რაც ხდება. და შემოbrunება ისევ ქართველი სამხედროების ხელახალი დაკითხვები, მიუხედავად იმისა, რომ დაკითხული იყვნენ უკვე ქართველი სამხედროები, ხო? აი, ამას რა შეიძლება ვუწოდოთ და თქვენ ახსენეთ აქ ქვეყნისთვის საზიანო განცხადებებიო, აი ამ განცხადებებში რა იგულისხმეთ და ქმედებებში. აი, ეს ორი საკითხი რო დაგვიზუსტოთ თუ შეიძლება. ნებისმიერი განცხადება, რომელსაც საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენელი ან ყოფილი წარმომადგენელი, მათ შორის მეც და ამიტომ ძალიან ფრთხილი ვიქნები ჩემს განცხადებებში დღეს, აკეთებს შეიძლება მეორე მხარემ გამოიყენოს სახელმწიფოს წინააღმდეგ. და ასეთი განცხადებები ჩვენ სამწუხაროდ ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირებისგან გავიგეთ არაერთხელ. შეგიძლიათ მაგალითები გითხრათ? ქალბატონ წულუკიანის განცხადებები, რომელიც შეიცვალა ბოლო წლების განმავლობაში საბედნიეროდ, იმიტომ რომ კარგმა იურისტებმა როგორც ჩანს უთხრეს, რომ ეს უნდა დამთავრებულიყო, რამენაირად და გაჩვენებულიყო. საქართველოს ომი დაიწყო და სააკაშვილმა მძინარე ცხინვალი დაბომბა. მსგავსი განცხადებები, რომელიც გვესმოდა არაერთი პოლიტიკური მაღალი თანამდებობის პირის მხრიდან. და არის შესაძლებლობა, რომ ახალარჩეული პრეზიდენტის მხრიდან გავიგოთ? ეს საერთოდ ცვლის რეალობას მინდა გითხრათ. წარმოუდგენელია, ცუდად ძალიან აი რა კონკრეტული შედეგები ექნება? იმ შემთხვევაში, თუ საქართველოს პრეზიდენტი გაიმეორებს იმას, რაშიც ბრალს გვდებენ სრულიად უსამართლოდ. არა, რასაც აქამდე ამბობს თვითონ როგორც არა პრეზიდენტი. საერთაშორისო საკითხი არ არსებობს. პრეზიდენტის პოზიცია უდრის სახელმწიფოს პოზიციას. დიახ. ამიტომ საგარეო საქმეთა მინისტრის პოზიცია არ უდრის სახელმწიფოს პოზიციას და თინა საგარეო საქმეთა მინისტრმა ბატონმა ზანკალიანმა რამდენიმე დღის წინ სააკაშვილთან დაკავშირებით გავრცელებულ ფეიქ ვიდეოზე, რომლითაც თითქოს იგი ამბობს, რომ ომი ჩვენ დავიწყეთ ცხინვალში საომარი მოქმედებები, ჩვენი ცალმხრივი გადაწყვეტილება იყო, თქვა დაადასტურა, რომ ეს არის ხო სააკაშვილის პროვოკაცია იყო. ეს თქვა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა ბატონმა დავით ზანკალიანმა. ამ შემთხვევას რა ვუყოთ?
ეს შემთხვევაში ისე როგორც აქამდე გაკეთებული ბევრი განცხადება. ძალიან სამწუხაროა, როდესაც სახელმწიფოს სამართლებრივი ინტერესები ვიწრო პარტიული და პოლიტიკური ინტერესებზე მაღლა არის დაყენებული ხშირად. და ამ ყველაფრის ფასს გადავიდით უბრალოდ შეუძლებელია ის რასაც თბილისში ვამბობ აგაში ძალიან მარტივად იციან ამის შესახებ რამდენიმე წუთში. საუარესო შემთხვევაში რა შეიძლება საქართველოში მოხდეს ჰააგის სასამართლოს მხრიდან? მე იმ ინფორმაციის და მტკიცებულებების საფუძველზე რომელიც მე მაქვს მე შემიძლია ვთქვა სრული პასუხისმგებლობით რომ არ არსებობდა არანაირი ინდიკაცია იმისა რომ ქართველმა სამხედროებმა მით უმეტეს სამხედრო საკითხებზე გადაწყვეტების მიღებმა პირებმა ჩაიდინეს საერთაშორისო სამართალდარღვევა ომის დანაშაული. მე არ ვიცი რა ტიპის მტკიცებულების ან ინფორმაციის ფაბრიკაცია მოახდინა რუსეთმა და მიაწოდა სასამართლოს და ჩვენ არც ის არ ვიცით საქართველოს რაქნა ამ მდგომარეობაში სამაგეროთ ვიცით რა განცხადებები კეთდება საჯაროდ. მოდით წარმოვიდგინოთ უარესი სცენარი. რა შეიძლება გამოიწვიოს ამან ყველაფერმა? პირველ რიგში მე ძალიან მახსოვს ის რომ რეალური საფრთხე არის რომ რუსეთის პასუხისმგებლობა არ დადგეს ან რუსი სამხედროების პასუხისმგებლობა არ დადგეს იმიტომ რომ რუსეთი ამ მიმართულებით არ თანამშრომლებს სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოსთან და ქართული მხარე ვიცით რომ კარგ შემთხვევაში არაფერს არ აკეთებს ხომ? ეს არის პირველი რაც ძალიან რეალური საფრთხეა. მეორე საფრთხე რომელიც არის რომ არ მოხდეს ქართველი სამხედროების უსამართლოდ დასჯა იმისთვის რაც მათ არ ჩაუდენიათ და მხოლოდ იმისთვის რომ არ იქნა სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს პროკურორის ოფისი სათანადოდ ინფორმირებული. მე ბუნებრივია არ მაქვს საფუძველი ეჭვი შევიტანო პროკურორის ოფისის მიუკერძოებაში. პირიქით, მაგრამ თქვენ უნდა გესმოდეთ, ყველას უნდა გესმოდეს, რომ მათი რესურსები არის შეზღუდული. საერთაშორისო სასამართლოში გაკეთებული განცხადება პოლიტიკური განცხადება, მოდი ასე ვთქვათ, ომი საქართველომ დაიწყო, ან სააკაშვილი წამოეგო პროვოკაციას, დაიბომბა მძინარე ცხინვალი. მოდი ამის საერთაშორისო სამართლებრივი შეფასება გავაკეთოთ, რას ფიქრობ შენ, შენ როგორც მიუკერძოებელი მესამე იურისტი რო იყო, მესამე ქვეყნის, როგორ შეფასებას მისცემდი ამას საერთაშორისო სამართლებრივად? ის ვითარება რო ავიღოთ, ვინც აკეთებს ამ განცხადებებს და განცხადების შინაარსი ვიცით. რა დასკვნა შეიძლება სამართლებრივად აქედან გამოვიტანოთ? სამართლებრივად ომი საქართველოს დაიწყო აბსურდი არის. და სიმართლე გითხრათ ამ ბრალდების სამართლებრივი ნაწილის ნაკლებად მაშფოთებს დავუშვათ მესამე როგორც ნეიტრალური მესამე მხარე ასე ვთქვათ. მაგრამ მძინარე ცხინვალი დაბომბა ქართულმა მხარემ ეს ძალიან მძიმეა სამართლებრივად, იმიტომ რომ ეს ომის დანაშაულია თუ ეს ასე იყო და ეს ასე არ ყოფილა. ყოველ შემთხვევაში ჩემ ხელთ არსებული ინფორმაციით არანაირი ინდიკაცია ამის არ არსებობდა, რომ მძინარე ცხინვალი დაბომბა ვინმე. ეს განცხადება საშიშია, ტყუილია, მაგრამ ბევრჯერ გამეორებული ტყუილია, რუსული ნარატივია და თუ ქართული მხარე რაიმენაირად ამას დაადასტურებს ქართული სახელმწიფო, ბუნებრივია ისევ მათ შორის პოლიტიკური განცხადებები იგულისხმება თინა? პოლიტიკოსები პოლიტიკურ განცხადებებს აკეთებენ, მაგრამ საერთაშორისო სამართლებრივ არენაზე მას საერთაშორისო სამართლებრივი შეფასება ეძლევა და როგორც გითხარით, ეს მძინარე ცხინვალის დაბომბვა სამართლებრივი შინაარსის განცხადებაა, მიუხედავად იმისა, ციტირებას გავაკეთებ სალომე ზურაბიშვილის, ჩვენ დავბომბეთ ჩვენ ტერიტორიაზე ჩვენივე მოსახლეობა, ხო სწორად მახსოვს ეკა? ომის დანაშაული არის რაც არ და ამას კონკრეტული ომი საქართველოს დაიწყო, როგორც ხვდები, ამას არა კონკრეტული სამართლებრივი, ასე ვთქვათ, შედეგი, მაგრამ ის რომ ჩვენ დავბომბეთ ჩვენივე მოსახლეობა, რაც თქვა ზუსტად ჩვენსავე ტერიტორიაზე, ეს არის ციტირება სალომე ზურაბიშვილის, ამას დიდი ალბათობით შესაძლოა მოყვეს სამართლებრივი შედეგი, იმიტომ რომ კონკრეტულ სამხედრო დანაშაულზე არის ლაპარაკი, თუ სწორად მივხვდით, ხო? ეხლა ვისთვის შეიძლება თინა მოყვეს პრეზიდენტ სააკაშვილის წინააღმდეგ რო იგეგმება ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ ვინ დაზარალდება? სააკაშვილი დაზარალდება, ქართველი სამხედროები თუ ერთიც და მეორეც?
მე მგონია რომ პირველ რიგში ქართული სახელმწიფო დაზარალდება ამ სპეკულაციებით, იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი იმედი მაქვს ვერაფრამდე ვერ მივა, იმიტომ რომ კვირია. მაგრამ თვითონ ამ პროცესით ძალიან დაზარალდება ქართული სახელმწიფო პირველ რიგში. და რა თქმა უნდა ძალიან ძიმე და არასასიამოვნო და არაკომფორტული იქნება ეს პერიოდი ქართული სამხედროებისთვისაც, რომლებმაც დაიცვეს ჩვენი სიცოცხლე, ჩვენი ტერიტორია და ამის საპასუხოდ საკუთარი სახელმწიფო სრულიად უსამართლოდ და დაუმსახურებლად შეიძლება ციხეში აღმოჩნდეს ვინმე მარტივად რომ ვთქვათ. მარტივად რომ ვთქვათ, მე იმედი მაქვს, რომ ეს ასე არ იქნება, იმიტომ რომ ეს არ არის ფაქტობრივი საფუძველი ამისი არ არსებობს, მაგრამ ვიმეორებ, მე არ ვიცი რისი სპეკულაციამ გააკეთა რუსეთმა ამ დროის განმავლობაში და რითი შეუწყო. კინა და აი რუსეთის სპეკულაციაზე რომ ვლაპარაკობ, ჩვენ ვიცით რომ გაერო საერთაშორისო სასამართლოში, ასევე ჰააგაში, რუსეთმა სარჩელში გამოიყენა თავის შესაგებებელ სარჩელში გამოიყენა ციტატები სალომე ზურაბიშვილის წიგნიდან. ჩვენ რა შეიძლება ვივარაუდოთ, რას გამოიყენებს რუსეთი სისხლის სამართლის სასამართლოში? თუ არა გამოიყენოს სალომე ზურაბიშვილის განცხადებები მაგალითად. ასევე ციტატებიც, იგივე ციტატები და სხვა განცხადებები. კონკრეტულად ის ყველაზე, როგორც მივხვდით, ყველაზე პრობლემური არის, რომ ჩვენ დავბომბეთ ჩვენი მოსახლეობა, რომელიც ყველაზე ხშირად იმეორებს. სარწმუნებული ვარ, რომ აბსოლუტურად ყველაფერს გამოიყენებდა რუსეთი. სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს გამოძიების მასალები ამ წუთში დახურულია, გარდა იმისა, რაც ვებგვერდზე არის, ამიტომ დეტალებზე ვერ ვისაუბრებ, მათ შორის იმაზეც, რაც ვიცი. სამსახურებრივი საქმიანობიდან გამომდინარე, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ აბსოლუტურად ყველაფერი იქნება გამოყენებული რუსეთის მხრიდან ნებისმიერი განცხადება, ნებისმიერი. ამიტომ შედარებით მეორე ხარისხოვანი ადამიანების თუ საჯარო პირების მხრიდან გაკეთებული განცხადებებიც კი ისე კარგად იფუთება და იგზავნება საერთაშორისო ორგანიზაციებში და ამ შემთხვევაში სასამართლოში ჩვენს წინააღმდეგ, რომ ჩვენ ვერც კი წარმოგვიდგენია ხშირად რამდენ საზრდოობს. მოდი არაღიარების პოლიტიკაზე გადავიდეთ. ღმერთმა დაგვიფაროს სალომე ზურაბიშვილის პრეზიდენტობისგანაც და ჰააგაში პროცესის ელემენტარული წაგებისგანაც, აი მინიმუმ ერთი სამხედროს დადანაშაულებისგანაც კი. მაგრამ შეცვლის თუ არა დრამატულად ეს აფხაზეთის და ოსეთის აღიარების საკითხებს თუ ეს ასე მოხდა. შეცვლის და ჩვენ ამის მაგალითი გვაქვს კოსოვოს. შეცვლის ძალიან და რამდენადაც ჩემთვის ძიმე არ უნდა იყოს ამის თქმა, ჩვენ მოგვიწევს ჩვენი ტერიტორიებზე დავიწყება ამ ტერიტორიების დაბრუნების პერსპექტივის. ეს არის ძალიან ძიმე, ეს არ არის პოლიტიკური გემოვნების საკითხი, ვის ვინ მოსწონს და რატომ არ მოსწონს, ეს არის სახელმწიფოსთვის სასიცოცხლო მნიშვნელობის საკითხი. პრაქტიკულად ეს არის რეფერენდუმი, ჩვენ გვინდა ჩვენი ტერიტორიების დაბრუნება მშვიდობიანი დიპლომატიური გზით, თუ ეს არ არის ჩვენი ქვეყნის პრიორიტეტი. თინა, ყველაფერი ძალიან მძიმედ ვითარდება ამ ბოლო პერიოდში, მაგრამ აუცილებლად უნდა კითხო შენ როგორც პროფესიონალს, დაკარგული გვაქვს შანსები თუ სწორი გადაწყვეტილების შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია რომ შემოვატრიალოთ სიტუაცია ისევ ჩვენ სასარგებლოდ. მე მგონია რომ შანსები დაკარგული არ გვაქვს ნამდვილად, ჯერ კიდევ ბევრი რამე არის შესაძლებელი, გამოძიება მიმდინარეობს. ეს ადამიანები სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს პროკურორის ოფისის თანამშრომლები დაინტერესებული არიან რეალური ფაქტების დადგენით, უბრალოდ მათ სჭირდებათ რომ შესაბამისი წყარო დახმარება იმ სახელმწიფოს. ადეკვატური მოკავშირე ყავდეთ საქართველოშიც მათ შორის. თინა, ძალიან დიდი მადლობა. დიდ წარმატებებს გისურვებთ, რომელიც არ გაკლია, მაგრამ კიდევ უფრო მეც მადლობა ყველაფრისთვის, რაც ამ ქვეყნისთვის გაგიკეთებია. ეს ინტერვიუ ჩვენ დღისით ჩავწერეთ, იმიტომ რომ თინას დრო ქონდა მხოლოდ ამ დროს, იგი ძალიან დაკავებული ადამიანია, ძალიან მაღალი თანამდებობის პირია საერთაშორისო ორგანიზაციაში. თინამ ბოლოს თქვა, რომ ეს არის რეფერენდუმი, ეს არჩევნები არის რეფერენდუმი, მათ შორის ჰააგის საკითხთან დაკავშირებით და იმ საკითხთან დაკავშირებით მოხვდებიან თუ არა ჩვენი სამხედროები, რიგითები თუ მაღალი თანამდებობის პირები განსასჯელის სკამზე და დავკარგავთ
ვართ თუ შევინარჩუნებთ ჩვენ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის შესაძლებლობას და ეს რეფერენდუმი და ეს წითელი ხაზი გადის იმაზე, ავირჩევთ თუ არა ჩვენ პრეზიდენტად და უმაღლეს მთავარსარდლად ადამიანს, რომელიც იძახის, რომ ომი საქართველოს დაიწყო და რომელიც მუდმივად იმეორებს, რომ ჩვენ დავბომბეთ მძინარე ცხინვალს, ჩვენ დავბომბეთ ჩვენივე ტერიტორიაზე ჩვენივე მოქალაქეები. ეს ნამდვილად რეფერენდუმია და ეს რეფერენდუმი, როგორც ჩვენ უკვე ვიცით, იქ გაიმართება 28 ნოემბერს და მე იმედი მაქვს, რომ ამ რეფერენდუმში საქართველოს და საღიაზრი გაიმარჯვებს. და დევიდ ჭანკოტაძე, რომელმაც პრინციპში მთელი ეს კამპანია გააცოცხლა, გააღვიძა და სამარცვლავიანი გენერალი, რომელმაც ხაზგასმით ომის გმირი აფხაზეთის და აგვისტოს ომის, რომელმაც ხაზგასმით თქვა, რომ იგი არ ისურვებდა მთავარსარდლად, ხაზგასმულად მთავარსარდალი თქვა მან და არა მხოლოდ პრეზიდენტი, ადამიანს, რომელიც მის ბიჭებს, როგორც ის ამბობს, სამხედროებს ადანაშაულებს ომის დაწყებაში და მძინარე ქალაქის დაბომბვაში. რას ნიშნავს მძინარე ცხინვალის დაბომბვა და ქონდა თუ არა ამას ადგილი ბატონ დევი? გამარჯობათ. მოგესალმებით. ესე იგი, სამას გიპასუხებდით მაგ კითხვაზე, მინდა პატარა ისტორია გავიხსენოთ. ესე იგი, რა ამოცანები ჰქონდა რუს ოკუპანტს? 4 ძირითადი ამოცანა ჰქონდა. პირველი იყო, ესე იგი, ჩვენი მოსახლეობის გადევნა დიდი ლიახვის, პატარა ლიახვის და ფრონის ხეობებიდან. მეორე ამოცანა იყო, ესე იგი, თავის ბაზის, სამხედრო ბაზის შექმნა. მესამე ამოცანა იყო ქართული ჯარის განადგურება და მეოთხე ამოცანა იყო ძირითადი ამოცანა ეს თბილისში შემოსვლა და აქ ეგეთი კომფორტული თავისთვის პოლიტიკური რეჟიმის დამყარება. ესე იგი, რა ძალები გამოიყენეს? ესე იგი, პირველ რიგში ეს არის 58 ქვეითი ჯარის არმია და მეოთხე სახაერო არმია. ახლა ვინც არის ეს დაახლოებით ჩვენ გქონდა საქმე 50,000-მდე კვილებამდე შეარაღებულ ადამიანთან. თავის მძიმე ტექნიკით, თავის артиლერიით და ასე შემდეგ. ასე ელემენტარული საკითხია, ჩვენ რო შევედით კონფლიქტის ზონაში რვაში, ჩვენ უკვე პირველი ეშელონის, მოწინააღმდეგის პირველი ეშელონის ზოგიერთი ქვედანაყოფი ნაწილი შენაერთი უკვე დახვდა იქ კონფლიქტის ზონაში, ცხინვალში. ელემენტარულად რო გავთვალოთ, ამ ხელა მონსტრის გადაადგილება ჩრდილოეთ კავკასიიდან ცხინვალში, ელემენტარული დათვლა არის. 400, 500, 600 კილომეტრი უნდა გაიაროს ამ ჯარმა თავის ტექნიკით, ამ რთულ რელიეფის გზით, იმიტომ სხვა გზა არ ჰქონდათ, ერთი საავტომობილო გზა ჰქონდათ. არც რკინის გზა ჰქონდათ, არაფერი. ესე იგი, რამდენი ხანი დასჭირდება, რომ ამხელა არმადა გადაადგილდეს? შემოვიდნენ და მით უმეტეს ამხელა რაოდენობით, მაგრამ ხშირად ამბობს ხელისუფლება, რომ ჩვენ არ უნდა გვეპასუხა და ეს იყო პროვოკაციაზე წამოგება. მაშინ რა სცენარი? მხოლოდ შემოცვლით შემოიფარგლენ თუ საცეცხლე მოქმედებებს, ასე ვთქვათ, ადგილი ჰქონდა 7 აგვისტომდე. და რო არ ეპასუხა მაშინ და ხელისუფლებას რა შედეგს მივიღებდით? დაამთავრ მე შემარს და ამაზეც კი პასუხობთ. ესე იგი, თავიდან ესე იგი ეს ქონდა წინასწარ დაგეგმილი ეს ყველაფერი. ეს შემოსვლა და ასე შემდეგ, ის 4 ამოცანის შესრულება. პირველ რიგში იმ სამხედრო ბაზის მშენებლობა, რომელიც ორანდას მთასთან ეს ჯავის რაიონია, დაიწყეს უკვე 2004 წელს და 2007 წლის ბოლოს დაამთავრეს. ეს ბაზა არის გათვლილი 2500 ადამიანს. ანუ უკვე წინასწარ იგეგმებოდა მაგ ბაზის შექმნა, ხო? 9-ში ცნობილი ფაქტია, მაგათი სარდალი, არმიის სარდალი 58-ის გენერალი ხრულოვი. უკაცრავად, ესე იგი, ძალიან ცუდ ადგილზე იყო დაჭრილი 9-ში. ანუ უკვე შეგნით იყო, როგორც წესი, ესე იგი, სარდალი და თავის შტაბით შეტევაში მოძრაობს პირველი და მეორე ეშელონის შორის. ანუ თუ ცხინვალის ზონაში სარდალი დაიჭრა, ანუ იქ იმყოფებოდა, ესე იგი, წინ დაეშელონი უკვე შესული იყო. ესე იგი, ყველა იქ იყო ფაქტიურად. რა თქმა უნდა, ყველა იქ იყო და ახლა და არა თუ ის უბრალოდ იმყოფებოდნენ თუ რამე საცეცხლე მოქმედებებს ჰქონდა ადგილი, სადაც იძულებული გავხდით გვეპასუხა. ორში დაიწყო ეს ყველაფერი, დაიწყო. აი რას ნიშნავს დაიწყო?
დაიწყო იმით, რომ 2-დან 8-მდე, ესე იგი უკვე ჩვენ ყავდა 16 დაჭრილი სამხედრო და პოლიციელი და 2 მებრძოლი დაღუპული. ანუ ღია საბრძოლო მოქმედებები დაიწყო ამის თქმა გნებავთ. და სააკაშვილი წამოეგო პროვოკაციას, ანუ მაშინდელი უმაღლესი მთავარსარდალი. აი ამ შეფასებას როგორ შეაფასებდით თქვენის მხრივ თქვენს? ადეკვატური და სწორი იყო სააკაშვილის გადაწყვეტილება ამ ხელა ჯართან დაპირისპირების შესახებ პირდაპირ ღია საცეცხლე წინააღმდეგობაში შესვლასთან დაკავშირებით? რა თქმა უნდა, აბსოლუტურად სწორი იყო, იმიტომ რომ მოდი ჩვენ ვილაპარაკოთ იმ ამოცანებზე, რაც ქართულ ჯარს უნდა შეესრულებინა. პირველი ამოცანა იყო ის, რომ ჩვენი მოსახლეობა აი ხეობები, დიდი ლიახვის, პატარა ლიახვის, ფრონის ხეობიდან დაახლოებით 15-18000 ადამიანია. მაგათი გადარჩენა გვინდოდა ჩვენ. და გადავარჩინეთ? გადავარჩინეთ. სწორედ შევძელით მაგ ევაკუაციის გაკეთება, ანუ რომ არა საცეცხლე პასუხი ქართული არმიის მხრიდან ეს ადამიანები შეიძლება ვერ გადარჩენილიყვნენ. ძევლად პრაქტიკულად ძევლად იყვნენ აყვანილი. იქნებოდნენ პრაქტიკულად. კარგი, შემდეგი ნაწილები ამ გეგმის, რაც რისი განხორციელებაც მოხდა იმის გამო, რომ ჩვენ წინააღმდეგობა, სამხედრო წინააღმდეგობა გავწიეთ. პირველი ამოცანა იყო ეს ჩვენი ძირითადი, ჩვენი ჯარისთვის და ჩვენი სახელმწიფოს იყო, რომ ჩვენი ქართული მოსახლეობა გადაგვერჩინა და შევასრულეთ. და მეორე ამოცანა იყო, რომ ამენაერად შეგვეშერებინა ეს არმადა, რომელიც მოდიოდა თბილისის ასაღებად. ანუ სახელმწიფოებრიობის დაცვა პრაქტიკულად ამას ამბობთ ახლა თქვენ. ეს ამოცანაც შესრულებულია ჯერჯერობით სახელმწიფოებრიობა ყოველ შემთხვევაში გვაქვს. სხვათა შორის ძალიან მძიმე გადაწყვეტილება, მე ვესწრებოდი ამ გადაწყვეტილებას, ხედავდი როგორ იღებდა ჩვენი უმაღლესი მთავარსარდალი ამ გადაწყვეტილებას ძალიან მძიმედ, მაგრამ სხვა გამოსავალი არ ჰქონდა. ჩვენ რო დაგვეგვიანებინა, უფრო ცუდი შედეგი იქნებოდა ჩვენთვის. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ჩვენ რო დაგვეგვიანებია და არ გაგვეცა საცეცხლე პასუხი, 15-დან 18000-მდე საქართველოს მოქალაქე პრაქტიკულად მოხდებოდა სეპარატისტული რეჟიმის და რუსეთის ტყვეობაში და არავინ არ იცის დღეს ცოცხალი იქნებოდა თუ არა, და ბ ძალიან მაღალი რისკით ჩვენ დავკარგავდით სახელმწიფოებრიობას. ანუ აიღებდა თბილისის ჯარი. რა თქმა უნდა, სწორად მესმის, რასაც თქვენ ამბობთ. აბსოლუტურად. თავარი ამოცანა იყო თბილისის აღება. მოდანდებით დღეს თქვენ თქვენი რეაქცია ვნახეთ უკვე ვიდეოში, რომელიც გავრცელდა. რა საფრთხეს ხედავთ პირადად თქვენი კოლეგები, სამხედროები იმ შემთხვევაში თუ სალომე ზურაბიშვილი გახდა პრეზიდენტი? და რას ნიშნავს ეს თქვენთვის? ემოციურადაც. სამხედრო პირველ რიგში უყურებს როგორც არა პრეზიდენტს ამ ადამიანს, ანუ უყურებს როგორც სამხედრო ძალების უმაღლეს მთავარსარდალს. ეგ არის მთავარი სამხედროსთვის და პოლიციისთვის და იმ ხალხისთვის, ვისაც იარაღი უკავია ხელში. ეხლა ეგეთი ადამიანი რო გამოდის და დანაშაულებს ჩვენ ჯარს, ჩვენ სახელმწიფოს, იმაში რომ ჩვენ ომი დავიწყეთ. ჩვენ დავბომბეთ ძინარე ცხინვალს. აი ეს ფრაზა გამიმარტეთ რა თუ შეიძლება კიდე უფრო უკეთესად. ყველაზე უფრო საშიშია თიკომ თქვა თქვენს წინ იყო თინა ბურჯალიანის ჩართვა, რომელიც ყველაზე უფრო კომპეტენტურია ამ საკითხში, გინდა გამოცდილებით, გინდა ცოდნით. მან თქვა რომ აი ამ ტიპის ბრალდება ყველაზე უფრო საშიში, ანუ ძინარე ცხინვალის დაბომბვა. დანამდვილებით მეც მაქვს ჩემი ცოდნა საერთაშორისო სამართალში და ეს ნამდვილად ჰუმანიტარული დანაშაულია, როდესაც ძინარე მოსახლეობას, მშვიდობიან მოსახლეობას გაფრთხილების გარეშე ბომბავ. აი ეს ტერმინოლოგია საერთოდ საიდან წამოვიდა და რას ეფუძნება ეს ფრაზა ზოგადად და რა ხდებოდა სინამდვილეში ამ ცხინვალის დაბომბვასთან დაკავშირებით? ეს არის ტერმინოლოგია წამოვიდა ლავროვისგან, რომელიც ეხლას და მაშინ რომელიც სალომე ზურაბიშვილის საყვარელი ასე ვთქვათ საყვარელი არა და დიპლომატია მისი აღიარებით. მეორე დღესვე გამოვიდა ტელევიზიიდან და თქვა რომ ეს მძინარე ცხინვალი დაბომბესო. ეხლა მე როგორც სამხედრო, როგორც აი უშუალო მონაწილე. ესე იგი სანამ ის 58 არმია შემოვიდა, ესე იგი შესაბამისად მთელი მოსახლეობის ევაკუაცია იყო განხორციელებული ცხინვალის. ანუ ეს მოსახლეობა გამოვიდა და არმია შემოვიდა. რაც პრაქტიკულად კიდე იმას აჩვენებს, რომ ომი რა თქმა უნდა დაწყებული იყო და დაგეგმილი. ეხლა ომის დაწყება იმას კი არ ნიშნავს, ეხლა სანამ თბილისს დაბომბავენ და ავლაბარს და იმას რა. ანუ ძინარე ცხინვალი როგორც ასეთი არც არსებობდა. არ არსებობდა. საწოდავი კულახმეტოვი დარბოდა მარტო იქ თავის შტაბთან. მეტი არავინ არ იყო იქ.
ბატონ დევი, წითელუბრის ინციდენტი უნდა გავიხსენო, ამაზეც ისაუბრა სალომე ზურაბიშვილმა თავის წიგნში და თქვა, რომ ეს ინციდენტი იყო ვანო მერაბიშვილის მიერ დადგმული და სინამდვილეში ჩვენვე დავბომბეთ წითელუბანი, ანუ ჩვენივე ტერიტორია, იმისთვის რომ სოფლიოსთვის გვეჩვენებია, რომ აი რუსები გვბომბავენ და რუსეთს სინამდვილეში აფშე არ ჭირდებოდა ამ ყველაფრის გაკეთება. ამაზე რა კომენტარი შეგიძლიათ გააკეთოთ? სისრუეა, ესე იგი ბომბი წამოვიდა, ეს უბრალოდ რაკეტა არის, სპეციალური რაკეტა, რომელიც გამიზნულია იმისათვის, რომ ჩაახჩოს რადიოტექნიკური საშუალებები ჩვენი ჩვენ ეგეთი იარაღი მაგ პერიოდის არ გაგვაჩნია, ამიტომ ეს იყო რუსების ნასრული. ერთადერთი იმის მიზნით, რომ შეემოწმებინათ ჩვენი მზადყოფნა ბრძოლისთვის. ბატონ დევი, რთულია შეიძლება ახლა ამ შეკითხვაზე თქვენთვის პასუხი, იმიტომ რომ პოლიტიკოსი არ ხართ სამხედრო სამვარსკვლავიანი გენერალი, ნამდვილად საამაყო ქეცვიხლით თქვენ წინაშე, ალბათ არა მხოლოდ ჩვენ ყველანი. მადლობა იმისთვის, რაც გიკეთებიათ ჩვენი ქვეყნისთვის და დარწმუნებული ვარ კიდევ გააკეთებთ. მაგრამ მე თქვენი აზრი როგორია? ეს განცხადებები სალომე ზურაბიშვილის მათ შორის, რომელიც საპრეზიდენტო კანდიდატია, საგარეო საქმეთა მინისტრის, რიგი დეპუტატებისა, საკუთრივ ბიძინა ივანიშვილის, რას შეიძლება ემსახურებოდეს? რა დასკვნა გამოგაქვთ ამ ყველაფრიდან და რა განწყობაა თქვენს თანამებრძოლებში ამ განცხადებების საპასუხოდ? ემოციურად როგორ მოქმედებს ეს თქვენზე ადამიანზე, რომელიც იქ იბრძოდა თავისი სამშობლოსთვის? ну ახლა 10 წელი გავიდა ხო ესე იგი ხმარ ამ მიღია მიუხედავად იმისა რომ ხან რას ამბობდნენ ხან არას ამბობდნენ ну ახლა უკვე ქართულად ამოვიდა ყელში რა ადანაშაულებენ და ადანაშაულები ქართულ სამხედროებს ну რა რეაქცია უნდა ქონდეს ადამიანს ისინი ამბობენ რომ სააკაშვილს გულისხმობთ ჩვენ და არ გულისხმობთ სამხედროებს რას ნიშნავს სააკაშვილი იყო უმაღლეს მთავარ სარდალი და გადაწყვეტილებებს იღებდა სამხედროებთან შეთანხმებით. რა თქმა უნდა, აბა ვინ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება? სწორი მიიღო გადაწყვეტილება. ბატონ დევი, მაგალითად ასევე გენერალი ყურაშვილი რას ფიქრობს ამ საკითხებთან, რომელიც ასევე ერთ-ერთი ცენტრალური ფიგურა იყო ამ დაპირისპირების ამ ომის. მე მინდა აი ეს მithმა მოთქმა რომ მორჩეს ამ ადამიანზე, მე მინდა დავახასიათო ეს გენერალი, ეს არის ქართველი გენერალი, ქართველი მებრძოლი გენერალი, წინ გახედული გენერალი, რომელიც აი თავიდან არათანაბარ სიტუაციაში იყო ჩავარდნილი, იმიტომ რომ იმ სამშვიდობო ძალებში ერთი ჩვენი ქართული ბატალიონი იყო, ერთი რუსული და ერთი ჩრდილოეთ ოსური ბატალიონი. პრაქტიკულად 1-2-ზე იყო. ძალიან სულ დღეში იყო თავიდან. მე ეს 2 რიცხვიდან რო დაიწყო, მაგ გენერალმა მიიღო თავის თავზე ეს მთლიანი ეს დარტყმა. ეხლა რო წამოვიდა ეს მონსტრი რა თქმა უნდა ჩვენ დახმარებაზე წამოვიდოთ და დავეხმარეთ. მაგ ადამიანის დამსახურება ერთ აი ეს რაც ამოცანა ქონდა რა გადაგვერჩინა ჩვენ მოსახლეობა წინასწარ შემოვლითი გზა გაჭრა იქ. ვინც სამხედროა და ვინც იქაურია მშვენივრად იციან ვინ არის მამუკა ყურაშვილი. ბატონ დევი, ძალიან მძიმე შეკითხვა უნდა დაგისვათ ბოლოს. თუ გიფიქრიათ იმაზე რომ ასე თუ გაგრძელდა სალომე ზურაბიშვილი თუ აირჩიეს ესეთი განცხადებები გაგრძელდა სამწუხაროდ შეიძლება მოგიწიოთ განსასჯელის სკამზე ჭდომა თქვენს გენერალ ყურაშვილსაც და სხვებსაც ჰააგაში. თუ გიფიქრიათ ამაზე და რას ფიქრობთ, რას გააკეთებთ ამ შემთხვევაში? ძალიან მძიმე შეკითხვაა ჩემთვის. ეხლა მე პრინციპში ეხლა მომობდი ჩემი ცხოვრებას ვუმობ საქართველოს ინტერესებს ვიცავ. ეხლა თუ დაშირდა გააგის ტრიბუნალშიც გავალ და ჩემ სიტყვას ვიტყვი. მაგრამ აქამდე არ უნდა მივიდეს ეხლა ის ადამიანი რომელიც მომობდა და ჩემი კოლეგები, ჩემი თანამებრძოლები, ვინც მომობდა პირნათად ასრულებდა თავის მოვალეობას, ის ბიჭები, იმ ბიჭების ოჯახები, დაღუპული ბიჭების ოჯახები არ უნდა იყვნენ ეგეთ დღეში. არ შეიძლება მაგის თქვა რომ საქართველოს დაიწყო ომი, საქართველოს დამბომბა ცხინვალი. ეს არის გაკიდვა, ამ ბიჭების გაკიდვა, მებრძოლების გაკიდვა. სხვა ეხლა როგორ დავარქვე, რა სახელი უნდა მიცე.
ძალიან დიდი მადლობა ბოდიში მძიმე შეკითხვებისთვის. ჩვენ უნდა დაგვესვა უბრალოდ ყველა შეკითხვა. კეთვიხლით თქვენ წინაშე კიდევ ერთხელ არავის იმის მეასედი არ გავიკეთებია, რაც თქვენ ქართულმა სამხედროებმა რიგითებმა თუ მაღალჩინოსნებმა გააკეთეთ, ვამაყობთ თქვენით და ყველაფერს ვიზავთ. ყველაფერს ვიზავთ ამ სტუდიიდან თუ სხვა ნებისმიერი სტუდიიდან თუ დაწესებულებიდან, რომ თქვენი უსაფრთხოება ეხლა უკვე ჩვენ დავიცვათ. და დიახ, 28 ნოემბერსაც ყველაფერს ვიზავთ, რომ თქვენი უსაფრთხოება დავიცვათ. ამჯერად უკვე ჩვენ იმის საპასუხოდ, რომ ერთხელ თქვენ დაიცავით ჩვენი უსაფრთხოება და ჩვენი ქვეყანა გადაარჩინეთ სრულ ოკუპაციას. მადლობა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა ბატონ დევი, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ჩემთვის ძალიან მძიმე მოსასმენია, მით უმეტეს უთყვია სამხედრო კაცი, ცოტას ლაპარაკობს, სამვარსკვლავიანი გმირი გენერალი ჯანკოტაძე. ამდენად გულის ამაჩუყებელიც არის ეს ყველაფერი, როდესაც მას უხდება განმარტების მიცემა იმაზე, როგორ დაიცვა ქვეყანა და როგორ არ არის ის დამნაშავე და პირიქით. მოტივაცია, ანუ იმედი მაქვს არასოდეს საომარ სიტუაციაში არ ვიქნებ, მაგრამ რა მოტივაცია შეიძლება ქონდეს სამხედროებს, ხო? მომავალში თუ როდესმე და ეხლა რუსეთი როდესაც მეზობელია, ამისი არა ხო, ამაზეა ლაპარაკი, ჩვენ არაერთხელ თქვით. მეც და ეკამაც, რომ დღეს ჩვენი არჩევანი არ გადის იმაზე, ვირჩევთ კარგ პრეზიდენტს თუ ცუდ პრეზიდენტს. იმაზეც არ გადის ქოც პრეზიდენტს ვირჩევთ თუ ნაც პრეზიდენტს, ხო? არ ვირჩევთ ვაშაძის საწინააღმდეგოდ ნარმანიას პირობითად თუ კალაძეს თუ მდინარაძეს. ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, ვირჩევთ მოღალატეს თუ არ ვირჩევთ მოღალატეს. ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, ჩვენი არჩევანით ვაგზავნით ჩვენ სამხედროებს განსასჯელთა სკამზე ჰააგაში თუ არ ვაგზავნით. ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, ვირჩევთ იმგვარ ადამიანს, რომლის არჩევის შემთხვევაში გარანტირებული იქნება აფხაზეთის ჩემი სახლის და 100,000-ობით სამაჩაბლოელის სახლის დაკარგვა ერთხელ და სამუდამოდ თუ ამისგან თავს ვიკავებთ. ეს ნამდვილად რეფერენდუმია, თინასაც დავესესხები და სხვებსაც და ბიზნა ივანიშვილს ერთი წელი მჭირდებაო, რომ თქვა ბევრჯერ ვიფიქრე რისთვის და არ გამოვრიცხავრო ზუსტად იმისთვის, რომ გენერალი ყურაშვილი განსასჯელთა სკამზე აღმოჩნდეს. არ უნდა მივცეთ ბიზნა ივანიშვილს არც ერთი წელი და არც ერთი დამატებითი დღე. ეს ძალიან საშიში შეიძლება აღმოჩნდეს ჩვენი ქვეყნისთვის, შეუქცევადაც საშიში. და მე არ უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ ეს არ ვიცოდით. ნამდვილად ასეა და მე იმედი მაქვს, რომ ღირსება, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, სწორედ ამის გადასარჩენად უნდა მივიდეთ 28-ში უკვე 28 ნოემბერს და უნდა დავიცვათ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სამხედროების ღირსება, ჩვენი ეროვნული ღირსება და ეროვნული თავმოყარეობა. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და ჩვენ ერთმანეთს უკვე ტრადიციულ დროს კვირას შევხვდებით. იყავით ჩვენთან ერთად კვირას, სავარაუდოდ შემდეგოთ შაბათსაც, ჩვენ სავარაუდოდ ორდღიან რეჟიმზე გადავალთ ჩვენი მაუწყებლობის. ხვალ გიანოსებთ არჩევანს, ხვალ არჩევანი გავა ეთერში, ისევ ჰააგის თემით ძირითადად და ასევე სხვა თემებით. იყავით ჩვენთან ერთად და მოიპოვეთ ჩვენთან ერთად თავისუფლება, რომელიც ესეთი საჭირო და მნიშვნელოვანი გახდა ამ ბოლო დღეებში განსაკუთრებით. წარმატებებს გისურვებთ.